ესე ჩიოსანი ხო? აჰა. მოგესალმები ჩვენო გულშემატკივრებო, გამარჯობა. ჩვენ ახლა ვასტიჯვარში ვართ, ზევით. ხო და ჩვენ სუციგოს აგე მიკედლებული ზალი ამ სამ კორპუსში. სუცაქვია სახელა და დაუყარეთ ჩაფი, მოდეთ სუცა დაანახე ჩვენს ესეგაით, ის როკი და ჩასუცა? ნახეთ რა ლამაზი ცუციკოა, გასტერილებული ყურზე ბირკა აქვს. სამი წელი გვეზავლი აქ არის. მესამე წელი დაიწყო ფასორე და აი ესე აი ამ კორპუსის მაცხოვრებლები ამძას პატრონობენ და უვლიან. მოკლედ კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩვენო გარგებო, დღეს არის 1 მაისი. რაღაცი სოლიდარობის დღე იყო კომუნისტებისთვის. ზოგი გამახსენიან იქო? მაისია 2018 წლის. ესე იგი, გონი მუშათა და პროლეტარიატის საერთაშორისო დღე არის. რა ვიცი, მე ესე მასწავლებდი სკოლაში თავის დროს. ეხლა ალბათ აღარ არის ეს დღესასწაული. ან მალე შემოიღებენ, რა ვიცი, თუ დაუჯერებ ბატონ დათო აკუბარდიას. საბჭოთა საქართველოში ცხოვრობდა რა. ალბათ დღესასწაულს შემოიღებენო. მოდი დღეს მე სანამ თქვენ კითხვებს კითხვებზე გავცემდი პასუხს, სანამ შემოკითხები მინდა მოგიყვეთ რამდენიმე სიახლის შესახებ. თავშესაფრით დღეს რვალეკი გავაჭუკეთ, სამაგეროდ მივიღეთ 6 ლეკვი. გუშინ ლაბრადორი დელა გავატანეთ პატრონს. იმ უსინათლო ქალბატონთან წაიყვანა ორმა მისმა მეზობელმა ახალგაზრდა ბიჭმა. ძალიან კარგი ბიჭები არიან სხვათა შორის, მოვიდნენ, მოაკითხეს. ძალს რო გაიგეს უკვე მკურნალობის კურსმა შედეგი გამოიღო და შესაძლებელია ნემსის გაკეთება სახლში, მოვიდნენ გვიაღამე და იქ ვიყავი მე ბანგო სამშესაფარში და გავატანე ბელა. სამაგეროდ შევკვიდი რომ ნემსებს წამას გაგატანთ, მეთქი იმ მომენტში ვერ გავატანე. მაგრამაც ექიმები აღარ იყო ადგილზე, გვიანი იყო ძალიან და დღეს ქეთიავა გაუკეთებ სამ ძაღლს ნემს თავშესაფრზე რომ მოვბრუნდებით. დანარჩენ წამას დაუტოვებს და ასწავლის ნემსის გაკეთება როგორ უნდა იყოს. სამი ნემსი, სამი დარჩა კიდე, სამი ნემსი დარჩა კიდე გასაკეთებელი. ამ ძაღლს ასევე ლევო მიკოლის მადამოც უნდა გავატაროთ. ჭრილობა აქვს, შრამი აქვს ძაღლს გახსნილი სახეზე და ანიგო შენ შეგიძლია რა ქნა ისე ქუჩას მიარა თუ პერიოდიკად თუ ხედა დაგეო. ესე ჩემი ანიკო ჩემი ლამაზი ანიკო. ხო და მოგლეთ აი ესე ლამაზად და თბილად წაიყვანა ბორმა კეთილმა ახალგაზრდამ თავის მეზობელ უსინათლო ქალბატონთან ძაღლი და ძალიან მიხარია ესეთი ახალგაზრდები რო აღიარ ჩემ ქალაქში, ესე რო ზრუნავენ მეზობლებზე, განსაკუთრებით აი იმ ინვალიდ, ესე იგი ადამიანებზე, უსინათლო ადამიანებზე. ეს ნახე რო მომიძეს ეს ზაღლი, ზეღლი კუჩი ზაღლი, ამ გოგოს კუჩი ზაღლი, ესე იგი აი კი და ჭყალებში რა თქმა უნდა ეს სიტყვა ერთ ლამაზ გოგონას და უკან მიზნებდა. ესე იგი წამიყვანე სახლში შენთან მინდაო რა. არა, იმ გაგებით არ აიკიდა გაცვეც ლენა ფლავერს აიკიდა როკო. ეს კარგი გაგებით აიკიდა და როკო მამაძაღლია ძალიან. ხო, მოკლედ დღეს 9:00 საათია თავშესაფარში. ცხოვრთა მონიტორინგის სააგენტო მუნიციპალური თავშესაფრიდან ჩვენ ერთმანეთთან დადებული გვაქვს მემორანდუმი ურთიერთთანამშრომლობის შესახებ. გადმოგვიყვანეს ძაღლი, რომელიც ტყვით არის დაჭრილი ხერხემალში. ძაღლი ძალიან მცირე მდგომარეობაშია და ხვალისთვის ვეცდებით, რომ გენი გაიბოში გაუკეთოთ ოპერაცია. მონიტორინგის სააგენტომ გვითხარა, რომ იქვე მუნიციპალურ თავშესაფარში არაჩვეულებრივ ძალიან კარგი ექიმები ყავთ, მაგრამ ეს რთული ოპერაცია და ამას სხვანაირი პირობები ჭირდება, ცოტა სხვანაირი კლინიკა ჭირდება და ხალ კლინიკა აიბოში გადავიყვანთ არ ძაღლს.
და გავუკეთებ ოპერაციას, მაგრამ მე რა მაინტერესებს ციკაცო, აი ამ უცხინაზავს, ისეთი თბილი ზაღლია, წყნარი ზაღლია. თვალებით, ესე იგი, გვეხვეწება და გვილოკავს ხელს, რომ გადამარჩინოთ ხო და. ჯო რატო არიან ესეთი სადისტები, რატო ესროდეს? თუმცა რამე კი სამხალახში 22 წლის გოგოს ყელი გამოჭერეს. გამოჭერა მამინაცვალმა და ეს რამე კი ახლა ზაღსი არ აღიესროდა. ხო, სხვადასხვა აი ამ ბავშვებზე გამახსენდა. აი ამ საწყალი გადაცული მოკლული გოგოს ბავშვებზე გამახსენდა. ხო, ეს ბავშვები შემოკარგება, ესე არიან მიტოვებულები ყველასგან. ფაქტურად ქეთიმ წამოიყარა ჯალისურმა, ჩემთან თანამშრომლობა და უამრავი რამე ჭირდება. ამ ბავშვების მამა უცხოეთში არის, მოგეხსენებათ, აქ საქართველოში ვერ ჩამოდის, იმიტომ რომ ამ ბიზნესს საჩივარია შეტანილი და ვარ მიდავ თემაზე ვილაპარაკო. გასულია, თორე აქ ჩამოვიდეს დაიჭერა რა. თურქი ცემა, თურქი და აი მაღაზია რა, თურქი ცემა საცემი იყო. და მაღაზია შეიძლება საჩივარი შეტანეს, სხვადასხვის არ მიდი ხო თქვა რა, ვინ შეიტანა და როგორ შეიტანა საჩივარი. და ვერ ჩამოდის რა ეს ბავშვები, ეს ორი ბავშვი. ორივე ბიჭია სხვადასხვის. ქეთისთან არის ჭალისურთან და მე ვეხმარები ჩემო გარგებო რა. და თუ გაქვს ცურვილი, მე რო გადამიარებ თათხე და ლანძღეთ, ეს როგორ თქვაო? რა ოჯახი ყოფილიო, ხო? დიახ თქვი მე და კიდევ ვიმეორე. ოჯახში სადაც ლამინაცვალი გერს დღეს გამოჭრის, ის არ არის ჩემი მოსაწონი ოჯახი რა. არა. და თქვენ თუ მოგწონთ ეს ერთ ოჯახები, ხო, მაშინ ერთმა თქვენ ოჯახებში დაატრიალოს ეს უბედურება რა. რაც იგდათო. მოკლედ ესე იგი. ყვით ნასოლი და დაჭრილი ძაღლი, რომელსაც ხელხემარჩია თქვია. დაჭრილი, სხვა გადავიყავ კლინიკა აიბოში და პირდაპირ ერთეში გამახეთ ამ ძაღლს და ოპერაციასაც შეძლებს. გამარჯობა, როგორ ახალ? კარგად ხარ? არა მიშო, შენ ორი დღე ისვენ, ორი დღე მუშაობ, ხო? დაიხარ, არის გოგინარა მე. არა, მე არის და. ხერხი. ხერხი, სიმაზე ხო? სოფო. სოფო ხო? ო, აი როგორ მახსოვს სახელი შენ. არა და. ანიკოს არ ახსოვდა. ერთი თუ არა? ერთი. მარტო ამერიკანო. ერთი ამერიკანო მე და ორი შაქი. დაგიარე და არა ამიდა. აუ რაღაცა დაეწვა თქვენ ფიდა მოყმეში. ხოცლა? ჰმ. სუდანტოს. რასაც წავლები? მე არ ვიცხარ ასე ეგინოდა თქვენ რაღაც ორი სიტყვა. სადაც დაეწვა. მოყმეს მე პატრონს ავცებ ბატონო. რომ მიმართე დასახმარებლად ესე თავშესაფარს. თავშესაფარს დაუდექიო გვერდშიო ხო უთხარით ხო? ნარჩენებს უნდა გადაყრიო? არა, უნდა გადავყარო ყრის ნარჩენებს. რატო უნდა ხო? რატო უნდა ვცე მას ერთკას პატრი? არ ვცე პატრი, პირდაპირ გეუბნებით. რა ადამიანი რომელსაც შეეძლო, ხო? ელემენტარული ნარჩენები. აი ამ თავშესაფრისთვის, ესე იგი, დათვებისთვის, ძაღლებისთვის შეეგროებინათ იმ ლამას სულთა ბიდონებში და ჩვენ ხვალ ვთხოვდით ადგილზე მოგვიტანეთ. ჩვენ მოგვაქვს ბიდონი, ტოვებთ, მე მოვდივარ და მიგვარ. უარი გითხრ, არა, მე შევნია გადავყარო ვიდრე საღლებისი და დათვებისის მომაგროვა აი ამ ბიდონებშია რა. და გინდა დაიწვა სანიკა. გინდა ბოასილი დაემართოს მაგის მეპატრონეს რა. აი ბოში კარგი ექიმები არიანო, უფრო გამოცდილები ვიდრე ზოოპლაზაშიო. არა, კარგი ექიმები არიან ზოოპლაზაში, სხვადასხვა ჩვენ ბევრჯერ მიგვიმართია ზოოპლაზასთვის განსაკუთრებით ღამის საათებში. თბილისში კარგი ვეტექიმები სხვადასხვა განებიურებული ვართ. კარგი ექიმები ხო ზარიან. აიბოშიც კარგი ექიმები არიან, ზოოპლაზაშიც კარგი ექიმები არიან. მარიგაშკიკიშვილია, ვახტანგ მამალაძე, ნათია ბერიძე, დათონ ამაბაშვილი, დათო მარაშვილი. რა ვიცი, რომელი ჩამოთავო, ცხონებული კაკორუაძე, ძალიან მაგარი ქირურგი იყო. ხო და ხო საქართველოში თბილისში, თბილისში. ქუთაისშიც არის მამუკა ექიმი, კარგი ექიმია, ბათუმში არის კიდე ზურა ექიმი, როგორც ვიცი. აი, კახეთში ჭირს ძალიან ექიმები და სამეგრელოში ჭირს კიდე ექიმები რა კარგი. თბილისში მეორე კარგი ექიმი ხოს. არა, ახლა მე ყველა არ მინდა, ყველა შეიძლება ვერ ჩამოთვალო, დამოვჩეს რომელიმე და ამიტომ ესე იგი და მაფინი მიდა კიდე. რა, რა ის მაფინი? და დახერ, ეს სამომიცი, მომიცი. დღესა თეთრი. და
მაყურებელმა მოიკითხა ჩვენგანო. სოფო მაყურებელმა მოგიკითხა ესე იგი რა. შენ ესე იგი დათქვევი ახლა, ხო? აი, მეგობრებო, რა კარგი გოგო არის. თქვენ დაგებსოთ თვალები თბილისის ახალგაზრდებო. აი შეხედე ნიხა ვიღაცა რა. მერე ვიტყვი მაგას, ნიხა რომელი არ რომელი. რატო ეს ხუმრობი დათქოთ, რატო და დაგებსოთ თვალ. ესეთი კარგი გოგოები. როგორც მარიამია და სოფო არის, აი აქ რატო უნდა იყვნენ? აი ესე გასათხოვრები. გეკითხებით რა. ამიტომ. მამაცარი გასულ ეგ შეიძლება ხუდა მომეცი. ეგ შეიძლება იყიდე. კარგად. კარგად სოფო ყველამდე გადაცვალე პრო. აა თბილისელო ბიჭებო. და არა თბილისელებო გასულ. აუცილებელი კი არ არის თბილისელმა გოგო ის ბიჭმა ესე იგი მოიყაროს თბილისელი გოგოს. დია გისმენ გენასვალე. გამარჯობა. გამარჯობა. ინტერნეტი გაქვთ გამოსასწორებელი ალბათ. ესე იგი თქვენ ყავთ ზაღლი და აღარ გინოთ ზაღლი, გინდა ჩააბარო თავშესაფარში, ხო? უბრალოდ არ მიდავ გარეთ ავტო, რომ გაძლიერებას და დაროვნება. რატო არ მიყავთ თან? აი შეიძლება დავდოვნო აღარ მაგ თან თო კარგად მოხდა. რატო ესე იგი ბინა გამოიწოთ, უფრო პატარა ბინაში გადაგიხართ და იქ არ გინდა ზაღლი გადაიყვანოთ? არ ეს ახალ საკუთარ სახლში მე მარ ამ შეფორებაში ვარ ფარდის და ძრავი ماشي ვეთქვი შეიძლება რა ვნახო ჩავაბარო და ვიცი თქვენ ხარჯის პლუს რის ხარჯის პლუს ვერიფტი ვერ გავიგე ანუ ხარჯიო რაღაც ვიცხე და რა ხარჯი გაქვთ ანუ სამრეფი წლიი და ყველანაირად იმასვე შე დაგეხმარები თუ ანგარო და უფასო ჯეის სამაშიც აცრა დაჭირდება უფასო დაგიწვი და უფრო მეტით ზაღლი დასაბანი იქნება ხო თქვა უფასოდ დაუბან ზაღს მოგეხმარებით მაგაში და კიდევ უფრო მეტი საჭმელთაც დაგეხმარებით ხოლმე. აა ჩავარებით ვერანაირად თუ როგორ. არა, თუ თქვენ მეგობარი გინოთ, გვერდში ყავდეთ, ჩვენ დაგეხმარებით ვეთქვით. თუ თქვენ მეგობარის ხოლა არ შეგიძლიათ იმის გამო რომ ფინანსები არ აქვს, ამ პრობლემას მოგიხსნით ვეთქვით. ხო გითხარი, თუ გინოთ რომ მეგობარი ყავდეთ და თუ არ გინდათ მეგობარი, ნუ მაშინ სხვანაირად, მაშინ კითხები უნდა დაგისვა და მე რა გადავწყვეტავ და გეტყვით. ზაღს მე ვიღებ თუ ვერ მევიღებ თავშესაფარში რა. კარგი, თქო, მაგრამ რომ ექი ეს გადადო ბინაში, ამ შეთ ბინაში გადადო, ეგ არ იმაშვები, არ დამაკითხო რა. ქირი თქო გადადიხარ, ფულს ხო იხდით იქ ჩემ კარგო? კი, მე ვისა აკუფლება ფულს ხო იხდით იქ შეგეთა დაგიშალონ თქვენი ოთხფეხა მეგობარი რო შეიყვანოთ ზაღში. ეს კანონით იგზალება, ეს არის ზარადობა. ცხოველზე რაც იჯება, ჯერ ჯარემი და მერე ციხით კაც. ანუ არ დამიშნია ხო რა მე იყო. არამედ შემთ გამარიცხო რემთო თქვენ რო ქირის ფულს იხდით ის ადამიანი მე დაწმუნებული ვარ ხო საშემოსავლოს არ იხდის გადასახადის სახით უხდის შემოსავლების სამსახურს გადასახადს თქვენი ქირიდან არ ჩვენ ხა უნდა გავიდე ხო ხო დაი მაშინ მეორე დანაშაული კიდე და მაგასაც მივხედავთ უკვე ფინანსური კუთხით რა ეს არის ფინანსური დანაშაული როგორ შეიძლება ბინას ვინც აქირებს ის ვალდებულია გადასახადი გადაუხადოს საშემოსავლო გადასახადი ქვია მაგას უნდა გადაუხადოს ბიუჯეტს დაგეხმარებით, ხო? დაგეხმარებით, კი. თქვენ თუ გინათო ზაღლი ყავდეთ, ჩვენ დაგეხმარებით და თუ არ გინათო ზაღლი იყოლიოთ, მე სხვა ამბავია მაშინ რა. მაშინ მითხარი და ხო არ ანუ ფოფანა გაზელებს ხო არ მიშენია ჩავაბარო, რამე რო უფრო მოუჩი თამაგით და არა, ჩვენთან ზაღლი მოკვდება, გენაცვალე. დარდისაგან ახლა ჩუბა მყავ ჩვენ ზაღლი ესეთი, რომელიც პატრონმა მოგიყარა ჩაგვაბარა. სახში პატარობიდან გაზდილი ლეკი ხო პატრონს ესია შეყარებული, პატონი რო მიატოვებს და უღალატებს ესე დატოვებს თავშესაფარში. დეპრესია ემართება, ზაღლი განისტის ამას ძალიან და მე რა გული შეტევით ყდება. ამიტომ რამდენი წლის არის თქვენი ზაღლი? წლის არ არის. ჯერ ლეკვი არის? მე ძი 8-ის არის, არა. 8-ის არის, ხო? მე მომეკვდა ახლა 6 თვის ჟინი მომეჟინი მოკვდა ხო იცი? ამერიკას ხავდა ესე იგი ლეკვი პატარა ლეკვი აიყარა გუჩიდან. და მე რა წაიყვანა, მოდეთ მოგვიყვანა, ჩავგვაბარა რა ხუთი თვის იყო. გავაჩუქეთ, იმან მოაბრუნა მე რა უკან უცხველეზე იყო გაჩუქებული, ისე გავაჩუქეთ, მოიყვანა მე ესე უკან. და მოკვდა საწყალი დადისაგან, რატო? იმიტომ ადამიანის მიერ გაზდილი ლეკვი. როცა სახში ხავდა ბინაში ზრდით, თავშესაფარში ხდება ვოლიაში. თან 380-ზე მეტია ეხლა ზამთრე თავშესაფარში. ყეფა და ხმაურია ძალიან და ისტრესებიან, თან პატრონი ენატრება და ამის გამო ზაღს ემართება, გული შეტევა და ყუდება. აი როგორი გითხარით, 6 თვის რეკვი მომიკვდა.
აი ეს ამერიკელების მიერ გაზრდილი ამერიკელი სამხედრო იყო ეს ახალგაზრდაკაცი და რომელსაც სამსახურს წავიდა. ამიტომ თქვენ ძახსაც იგივე დაემუქრება რა. სიკვდილი დაემუქრება გულის გახეთქვით. კარგი, მაშინ დაგიკავშირდები სათანო თამაში. კარგი. კარგი, ნახეთ თითქოს და დანერეგეთ თუ თქვენ გადაწყვეტავთ ესე იგი შაბარებას მაინც, ხო? მიუხედავთ იმისა, ჩვენაც შემოგთავაზეთ, ხო? გეჩიგდება, თუ დააპირებთ ჩაბარებას, შავებარებთ მეტი რა გზარი, მაგრამ იცოდეთ, რომ მოკვდება ზავი თავსაფარში. რა ჯიში არის? ნარევი ჯიშია, ხო? ლაბრადორი არის. ლაბრადორი თუ არის, მაშინ იქნება ესე გავაკეთოთ, სურათი გამოაგზავნეთ, თქვენი ძაღლის სურათს დავდებ ჩვენი Facebook-ის გვერდზე, თქვენ ტელეფონსაც მიუთითებ და თქვენვე შეურჩიეთ პატრონა, თქვენვე გააჩუქეთ. გეცოდინება, თქვენ მაინც ვიზე გააჩუქებ ძაღლს, ჩვენ რომ ჩუქნი ძაღლს, ჩვენ მაინც ყველას არ ვაზდებ, თუ არ დავწმუნდითო ძაღლი მეგობრად ეყოლება. მაგრამ თქვენ რომ გააჩუქებ და თქვენ რომ შეურჩიეთ თქვენი ხელით, უკეთესი იქნება ეს რა. კარგი, თუ გადაწყვეტავთ ხო, სურათი გამოგვიგზავნოთ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე, დავდებთ ესე იგი სურათს, თქვენს ნომერს მიუთითებ და თქვენ მე ესე იგი გააჩუქებ, შეურჩევთ ახალ პატრონ ზახს. კარგი, თვაში შეგესწრანავით ბატონო. კარგი, კარგი გენახსოვდეთ. დროებით ნახვამდის. კარგი და ნახვამდის. აკიტა არ გყავს. ბელას მე პატრონე ქალბატონი რომ გალანძღესო კომენტარებში, იმ კომენტარებს რატომ არ შლითო? ჩვენ არც იმ კომენტარს არ შლით, შემაკავდა, რა თქვა კომენტარს. შეთან არის თავისუფლება სიტყვის. აი ბადრი ნახეთ როგორი გალექსიელი არის, ზეებს ლაპარაკობს. გუშინ კი ნახავთ ჩვენი გადამეყვანა. ორჯერ მოუწოდეთ, ცოტა კორექტულად ილაპარაკე მე. მოვიცხოვ წაშალეთ და. ან სამედიცინო, ჩვენ არ აგვაქვს უფლება მაგის საშლის კაცო. აბა ნახეთ, რამდენი ადამიანი მაგინებს ლანძღავს. ზოგი დედას ეხება და შვილებს ეხება და წაშალე, წაშილი არის, ესეთი მაჩვენეთ, აბა თუ არის წაშილი და მეორე წაშილი. ის სადმოდის ეს? ჯარი მე. ეს ეტყობა იმაში. სამხრივი რო არის არის ეს? პოლიციაჯოს წევრი არის, ქართულის წევრი. ისე შემოუხვია იქ იმაში აქვია ცითელი. ის ეგრეთ წოდებული აგური არის ჩამოკიდებული, რა არ შეიძლება შევაქროვა რა. ბულტერიერი არისო? ბულტერიერი? რომელი არის ეგ ბულტერიერი? ბულტერიერი არ არის თავში საფარში, არა, არა. დავინახევ და რომელი არის ეს და? დახატული როა თეთრი. ხო. იქ არის ფიგურები არის ჩემოძიფასებო. თავში საფეს რკინის ესე იგი, ყარებთან გასაგორებელი, ყარებთან ფიგურები არის, ნახა რკინისგან გამოჩნდა და დახატულია, ხატვარი მოვიწვია და მას გავაკეთებინა. და ძალიან გას, ნამდვილ ძაღს ვერ გააჩენს ნამდვილისაგან. ალბათ იმაში გეშლებათ. მაშინ სწორად უნდა დაგეწერათო ბელაზე პოსტიო. რა უნდა დამეწეროს პოსტი, როგორც თქვენს, როგორც უთხეს, იმ ძაღს შეიძლება რა ჭირდა საიმის, რომ თავშესაფარში მოიყვანოს, რა მეტყარეთ. ელემენტარული ექიმ რო დაერეკა და ეთქო ჩვენ ხო გავაგზავნით კლინიკაიბოში და ძაღლი ესე არ დაისტრესებოდა. აბა როგორი დასტრესილი იყო ჩვენთან ძაღლი. გული რო გასკდომოდა მერე იმ ძაღლს მარტო ერთი ჭირდებოდა ბიცილინ 3 დღეში ერთხელ და B6 ვიტამინი და ლეომიკოლის მალამო სახეზე. უნდა წაიშო ახლა ქეთი მიდის რომ მოვჭები ძაღლების დაპორებას და ნახლობაში უნდა ავიდეს იმ კარგ ბიჭებს უნდა ასწავლოს ნერვის გაკეთება ეს აგური არაჩვეულებრივ ახალგაზრდა ვინც ეს ძაღლი მოგვიყვანა ჩვენ თავშესაფარში. თავიდანვე დაერეკა თამზავზე და ეთქვა, აი ესეთი პრობლემაო, პირდაპირ გავაგზავნები აიგოში კლინიკაში, ანალიზებს აუგებდნენ, მეორე დღეს პასუხი იყო და ძაღლი ჩვენთან არ დაისტრესებოდა. იცით როგორი დასტრესილი იყო, მე გავატანე პირადად. ალო, დიახ. გამარჯობა გენაცვალე. გიორგი ხო სახელი შენი? ხო, სანდრო, სას ჯარა ჩემი შვილის სახელი ხო როგორ აღწევ კაცო. სანდრო ესე იგი, ეხლა ძაღლების შაბათს მოვრჩები და ეს წამალი და მაზი გამოვატანე ქეთინოს, ქეთი ამოვა ჩვენი სამაშველო ჯგუფის ხელმძღვანელია. ნევს გაუკეთებს ადგილ და თან გასავლით როგორ უნდა გაუკეთდეს რა. ამიტომ ხაზე იყავ რა გენაცვალა, ესე 2 საათს ნახევარში მომობრუნდება ქეთი. კი, ქეთი მაკეცხოროს მუხიარისკენ და უნდა გამოეროს ეგ ზა. გამოეროს და რომესაძე იქნები თუ მუშაობ ფეხა და ცოტა გვიან იქნები ცოტა გვიან მოვა. ხო. კარგი ენაცვალი, გვიან ესე გამოვა, ახლა არის 10:30, 12 საათამდე ესე კი მოვაკეთებ. კარგი, პირიქით, პირიქით. რა ქნა გაუხარდა ძაღლს და დაინახა ის ალბათონი, თავის რაზონი.
ეს გამონაკლისია და თქვენი შეცდომათაზე რომ წაშალეთო. რა ჩემი შეცდომა რაღაცა? აი პოსტზე. აი შეცდომა, აი გითხეთ პოსტი და თუ შეცდომა არ არის. პოსტი ქუზისტობა იყო გაპარული და იმ წუთში შევასწორეთ. აი გითხეთ პოსტი, აბა სად არის ამ უზუსტობა? რა შეხედავთ უზუსტობას და მე თარეთ კი ბატონო. და კომენტარებზე პასუხს ჩვენ არ ვაგებთ, იმიტომ კომენტარს ჩვენ ხო აგზეთ. კომენტარს კონკრეტული თავისი ადრესატი არის. აი ჩემზე რო წერე ცუდ კომენტარს პოსტების ქვეშ, ხო, მე აუცილებლად აი ვინც თან ვინც მაგინებს, ხო? აუცილებლად იმას მე პირადში ვწერ, მე და ვეკითხები რატო შემაგინებს, ხო? იმას წოვები. და უფრო მეტიც კი ავტორ სკრინავ და ვინახავ რა. და გაკეთებული მაქვს ეგრეთ წოდებული უმადური და უზრდელი ადამიანების ფაილი მაქვს გაკეთებული და იქ ამ სკრინებს იქ ვაგროვებ რა. რო იცოდეთ ხო? ამიტომ მეკმე არაფერს პრინციპულად არაფერს ავშვი. როგორ შეიძლება კომუნისტური რეჟიმი ხوار არის, ეხლა ცენზურას დაუქემდება, რა არა? თავისუფლება არის სიტყვის და იმ უცენზურო სიტყვებსაც ვთავებს ხათა შორის ჩემი მისამართი, ცხვისგან ჩემი მისამართი და გადახედეთ და ნახეთ რა. იმ ძაღლს ოპერაცია გაუკეთეთ, ცისკს რომ აყოლებდაო, როგორ არისო? საერთოდ არ აყოლებდა ცისკს. ვაი, მე არ ვიცი. ცისკს აეს ლაბრადორი აყოლებდა შანს. ველაზე თუ მეკითხები და ველას ჩაუტარეთ გამოკვლევა, ანალიზები, ანთება ქონდა შარდის ბუშტის, დაუნიშნა ექიმო მკურნალობის კურსი, დავიწყეთ, შედეგი გვაქვს უკვე ნორმალური. საშიში არაფერი არ არის და გუშინ წაიყვანა. სანდრო იყო მოსული თავის მეგობართან ერთად, ძალიან კარგი ახალგაზრდები არიან. შენი აი სოფოთა ის მარიამი მიდა თუ არ არის დაოჯახებული გავასწრებ. მაგათ ხალხს უყიდოთ. ისეთი კარგი გოგოები არიან. არაჩეულებრივი. ეხლა ვიღაცა ეთქვის სამაზის არის საკი. მაჭანკალია. ვარა ისე შევტკიო. დაოჯახების ის ყავს. ხო, დაოჯახების ბიუროში. ვარა ისე შევტკიო, გული ესეთი ლამაზი გოგობიჭები რომ დადიან. და არ არიან დაოჯახებული, ხო? მინდა რომ ახალგაზრდებმა ყოლავ შეკრას ოჯახი და გავძლიერდეთ, გამრავლდეთ ქართველები, მაგრამ ამაში მთავრობამაც უნდა შეგვიწოს ხელი კაცო ყველას, ხო? ოჯახში შენახვა უნდა იმ ბავშვს, ჩამა უნდა, ჩაცმა უნდა და ასე შემდეგ. ნახოთ აბა ეხლა რასიზამს, ბატონი ბიძილა იქნება და რაიმე ფორმულა მოიფიქროს ისეთი, რომ უკეთესობისგან წავიდეს საქმე. თამაზ მეორე ირმა ინაშვილი ხარ, ყველა ფოტოს და სახელს და გვარებს რომ იწერ შენ და ირმა მერთად იარეთო. ხალგაროზე რა? აბა ვინ იქნება ხალგაროს? ბიჭო, ირმა ინაშვილი არის ხალი. ხალბატონი. უბრალოდ ზომის მოყვარეა და იწეს ის, ყველაფერს იწეს და. თანი ხალბატონი ირმა ინაშვილი არის ეგრეთ წოდებული პრორუსი ორიენტაციის. მე პირიქით შემოკარგავ. ვარ პროევროპული ორიენტაციის და პროქართული ორიენტაციის რა. თორე იმას ხარ ამის შეიძლება თუ იწეს და მე კიდე გითხარი ვაგროვებ შავი დაფა მაქვს, შავი გაკეთებული რა. ვაქვეყნებ მე ამას. აბა. ხო, სხვადასხვის შენ გუშინ რომ დაგვიწუნე ეს ბაზის პირდაპირ საუბარი და ცენზურა და ასე შემდეგ, ხო? გამოხატე თქვენი პოზიცია. არა დემოკრატიულია, ჩემო ავგაროს ეს. არ არის სწორი. რა შეიძლება, როგორ შეიძლება? ბაზისაც აქვს სიტყვის უფლება და ყველას სიტყვის თავისუფალი სიტყვის უფლება. რატო უნდა აუგზავნოთ? რა არის? სამედიცინო განათლება და სამედიცინო ტერმინოლოგიით ვერ ილაპარაკებს ბაზი, მაგრამ სამაგეროთ ხო ნახეთ, ხო? როგორი სამადლობელო წერილი დაუწერეთ ეს. აი ლამაზი ვიდეო სურათისთვის რაც მადლიერების ნიშნად შარლოტამ გამოგვიგზავნა გუშინ გამოვაქვეყნე დავდეთ ჩვენი ფეისბუქის გვერდზე და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უთხრა შარლოტას იგივე ჩუჩუტოს ჩუჩუტო ქვია მაგას ჩიჩიტო ქვია უფრო სწორედ ეს სახელი ქვია ჩიჩიტოს მადლობა უთხრა აი ამ ლამაზი ვიდეო სურათისათვის როგორი აი ესეთი ლამაზი და თბილი სურათია, ხო? ხო და მადლობა მინდა უთხრა. და რატო გააკეთე ეს სურათი? ნიშნად მადლიერების, ხო? გუშინ იცი რა რთული ოპერაცია ჩაუტარა?
ჩემა ექიმი, აი ექიმი ყავს. სურენა ქვია ექიმს, კაცო. აზერბაიჯანელია, ხათეშო სურენა რა თქვია, სურენა ხო სომხური სახელი. ა დედა ყავს მაგას სომეხი. იმიტომ ქეთობა და სურენა. ეწება დედის მამას ერქვა სურენა რა. დედის მამას. სურერამ და ჩვენ მექიმა, ბატონმა სურენმა, სარა სურენას ვეძახით, სურენამ და ბადრი მეეხმარა სურენას და ძალიან რთული ოპერაცია იყო სხვათა შორის. და შარლოტას ესე იგი ეს სასწრაფო და გადაუდებელი ოპერაცია რო დაჭირდა შუაღამისას. უნაკლო ჩაუტარა ჩვენმა სურენა ექიმა და ანუ ფაქტურად კარხასიაძეა დღეს, დედანად კარხასიაძე იყო, რომ მოიცარა და ეს ლამაზი ვიდეო სურათი გამოგვიგზავნა ნიშნად მადლიერების, რაც ძალიან გაგიხარდა. ხოდა ბადრი ეს პროცესი ცოტა სხვანაირად მოყვა. გუშინ თავის ენაზე მოყვა და ნუ შეუნდოთ ახლა ბადრის ვაპატიოთ, აბა არის ის ტერმინოლოგია, სამედიცინო და ტერმინები, სიტყვები და ასე შემდეგ. ანიკო, გითხრები თქვენ. თქვენ საიდან გაიგეთ, რომ ოპერაცია დაჭირდაო? ბადრი არ მოყვა კაცო პირდაპირ თეში, ბადრი მეტყა. ბადრი მე არაფერს არ მიმარავს, პირადად მეუბნება ყველაფერს, პირდაპირ. ბადრი ჩემი მეგობარია, ბავშვებს მოიცით. ვინც არის ის, რომ იცოდეთ. და ამიტომ არაფერს არ მიმარავს, ყველაფერს მეუბნება. სხვადასხვაის გეუთხოვია შარლოტას თამაზეს არ უთხრათო, მაგრამ ნუ აბარ ისიც მაგაცები ვართ. მე და ბადრი და მითხრა პირდაპირ რა, ესე იყო, ესე იყო. თორე სურენა ექიმი არ მეტყოდა ამას. შანსი არ არის. თამაზ არ იყო საუბარი სიტყვის თავისუფლება კი არის ნამდვილად, მაგრამ ყველაფრის საუბარი მგონი არა ლამაზი, მარტო მე არ გამომიხატია უკმაყოფილებაო. ეს ბადის უთხარი შემოგარგო, მე ხوار მისაუბრე ბადის საუბრობდა მაგაზე და უთხარი ბადის და ბადის პასუხს გაქცევს ავგავროს, მაგრამ მე არა ვარ მერე მაგაზე პასუხისმგებელი, როგორ პასუხს გაქცევს ბადრი რა. აი ხარ რომ ნახავ ვეთქვი რომ აი ავგაროზა მეთქი, ესე შემოგითვალა მეთქი და გინდა მოგასმენინო ბადის პასუხი რა იქნება. თამაზ რა სიმპათიური ხარ, 20 წლის ბიჭივით გამოიყურებიო. დიდი მადლობა კომპლიმენტისთვის, მაგრამ 20 წლის ბიჭი არც მინდა ვიყო კაცო. 20 წლის ბიჭი რო ვიყავი, ისეთი პერიოდი იყო, რომ სხვა რამის გემეჭირა თვალი ჩამოკარგებო რა. მაშინ სავსე იყო ტურბაზები და უამრავი ტურისტი იყო, რუსი და უკრაინელი და ასე შემდეგ. საბჭოთა კავშირი იყო მაშინ, ჩამოკარგო. აი ბადრის აქ ძალიან ბევრი ისტორია. ხოდა მერე მომაყოლებ ხოლმე, გაიხსენებს ჩვენი ბავშვობის ისტორიებს რა. გამააჭამა თუ არ გამააჭამაო? ბადრი? არა, არ ვიცი. არა, კაცო, გამოუღო ბადრი, გამოუღო, არ გამააჭამა, არა, გამოუღო შარლოტას. შეგიძლიათ თქვათ, რატომ გლანძღავთ ხალხი? მე არ მესმის მიზეზიო. რატო გლანძღავ? შედი ჩემოკარგო. YouTube-ზე შედით სხვაგან და ნახეთ ჩემი პირდაპირი გამოსვლები. აი ამ ხარბი და ძუნწი ბიზნესმენების მისამართით. არ მეყვარს მე ხარბი ადამიანი და ძუნწი ადამიანი, რომელიც ტენის და ტენის, ესე იგი მუთაკებში ფულს და გაჭირებულს 1000 რუბლი მიწევს. ძალიან ბევრი მასეთი ბიზნესმენი ყო ჩემოკარგო, სხვადასხვის ცნობილი ბიზნესმენები. აი მათ ლანძღავ, პირდაპირში ვეუბნები ხოლმე, სადაც ხვდებიან ხოლმე, რომ არ ახართ მეთქი, კარგი კაცები თქო და არ სიამოვნებთ ეს. ასევე მთავრობის ესე იგი კორუმპირებული წევრები, ვინც არიან კორუმპირებული, ყველა არ არის მართლა, ვინც არიან იმაზე გამოდიოდნენ პირდაპირ ლაპარაკობა, ქურდები ხართ მეთქი. ნარმანია რო ყავდა ქალაქის მერი, აბა გადახედეთ ესე იგი, ხო? სადაც მომეცემოდა შანსი პირდაპირ თეში, ამობდი რომ ნარმანია ქურდი არის მეთქი კაცო. ჩავს მეთქი თბილისის ბიუჯეტს, არაფერს აკეთებს ქალაქისთვის მეთქი და თქვენს ვამობდი? მოქმედი მერი იყო და ერთხელ შეომეთვალა ნარმანია. აი გეყოფა რატომაც ამერის ბარაშვილო. აი ესე ჩემოკარგო. ბოლოს ინგა გრიგოლიას გადაცემაში რო ვიყავი რეაქციაში, იქ ნახეთ თუ არ გინახეთ, შედით და ნახეთ. დევს თემა პირველის გვერდზეც ეს შემი კრიტიკა ხელისუფლების მიმართ. და ამიტომ არ უყარვა ბევრს და მემტერებია და ვეხები ვერ მომაჭარბე რა. თქვენ მაგაზე არ ინერვიულოთ, იმიტომ რომ ეგ ჭიანჭველები ხო, ჩემამდე ვერ მომდნენ რა.
კარგი, მე ლიანიკო. ჩემი ძაღლი 8 წლისაა, მოდჰარის, რაო, მოდო, მოდჰარდვის. დროს უკანა ფეხები უკან კანდებს და ასაკისმრალია თუ რისი, მადლობაო. ანუ მოშარდვის ალბათ. ალბათ შეგეძლოთ დააჩვენეთ ექიმს, თუ თუ მეკითხებით სერიოზულად და თუ არასერიოზულად მეკითხებით, მაშინ დაუჭერეთ ფეხი და აუწიეთ, რასა და მოაშარდვინეთ რა. რა ზის ხართ ემიგრანტებს და კანონს რომ იღებენ ახლა ქართველისთვის ხელის შეწყობა ევროპაში დასჯადირო ხდება. ემიგრანტების რა ზის ხართ შემოგარგოთ საქართველოდან ხო? 1,700,000 კაცი არის ასული ემიგრაციაში. რომ მოუსმინოთ ჩვენ თავრობის ზოგიერთი წევრის განცხადებას, თურმე ეს 1,700,000 კაცი ამიტომ არის ასული, რომ იქო, ესე იგი, საკუთარი შესაძლებლობების და უნარისო რეალიზების საშუალება აქვთ. ანუ იქო უფრო მეცი შოვიანო. უფრო გაიხსნება თუ ესე იგი რა. გონებაო და უფრო მე წარმატებებს მიაღწევენო ვიდრე საქართველოსიო და განა იმას ამბობენო აი აქ ესე იგი ლუგმაპური როვერ იშოვეს და სამსახური იმიტომ არია ემიგრანტების თითქმის 95% ასული რა და ზუსტად აი ამ თემაზე იყო იგნა გრიგორიას გადაცემა ამ ორი თვის უკან და გავაკეთე ესეთი განცხადება და ეხლაც ვაკეთე რომ ემიგრაციაში წასული ადამიანი საქართველოდან იქ უცხოეთში წასული არის იმისათვის რომ ლუკმაპურის ფული შოვს და თავის ოჯახი შეინახოს და შიმშილით რო არ გაძვრეთ სული რა ბოდიში ამ სიტყვას. ეს ჩვენ ამთავრობამან ძალიან კარგად იცის. მაგრამ იმისთვის რომ ყველაფერი გააკეთოს აქ ადგილზე ჩვენ ქვეყანაში რომ ფეხი მოიკიდოს ადამიანმა შექმნას ბიზნესი ან დასაქმდეს ბიზნესში არაფერს არ აკეთებს ჩვენი თავრობა აი ამისთვის. აი ხალ ნახოთ აბა მობრუნდა ბატონი ბიზნეს პოლიტიკაში და რას გააკეთებს. და მე იქ ვთქვი და თავრობა მაგრიტიკეს საშინდა. თქვენ ხართ ყაჩაღები თქო, რატო? იმიტომ რომ ხოლო საკუთარ თავზე ფიქრობ და ხალხი ფეხებზე კიდია, ამიტომ გარბის ხალხი ქვეყნიდან, რომ აქ ვერ შეურობენ ადგილს, ბიზნესი არ ვითარდება, ბიზნესი გმის სამუშაო ადგილებს და თქვენ ხელს არ უწყობს, არ უწყობთ ყავაში ბიზნესს, ხართ გადასული ბიუჯეტის ფულის ჭამაზე თქო, პენსიები არ გაზარდეს, სოციალურად დაუცველებს და საწყალ ტოლვილებს კაპიკებს აძლევთ ხო და ყაჩაღები ხართ მეთქი რა. შეგიძლიათ ამის გაკეთება რა ქვეყანაფერზე დააყენოთ, მაგრამ არ აყენებთ მეთქი, არ აკეთებთ მეთქი ამას. ხოდა ძალიან ცუდი აზრისა ვარ მაგაზე, თუ მასეთი კანონის მიღება უნდა. კანონი პირიქით როგორი უნდა მიიღონ, იცით? აი აქ ადგილზე დამაგდეს ქართველი და აქ ადგილზე კონდეს იმისი საშუალება, რომ თავისი რეალიზება მოახდინოს და მიიღოს ღირსეული ანაზღაურება. ღირსეული ანაზღაურება შეადარეთ აბა პენსიონერის და სოციალურად დაუცველის შემოსავალი, აი ამ მაღალჩინოსნების ხელფას. რამხელასხმაობა არის და რატო არის რამხელასხმაობა ჩემო გარდა? რატო? იმიტომ რომ ყველა გაიქეთით საქართველოდან ემიგრაციაში 1,700,000 კაცის ნახევარი რო გამოსულიყო ქუჩაში ამ თავრობას ხო აუტყდებოდა ერთი ადგილის კანკარი და მიხედავდა ქვეყანასაც და თქვენც არ მოგიწევდათ ემიგრაციაში წასვლა. შენი ლაივის ორი მაყურებელი რო დაოჯახდეს რას კისრულობსო? რას კისრულობ და კაც საჩუქას გაგიკეთებ ჩემო გარგო. ძალიან კაც საჩუქას გაგიკეთებ. 1000 დოლარის ფარგლებში. ოჰო. ძალიან მაგა საჩუქას გაგიკეთებ რა. კარ ყავის სერვის გიყიდეთ სიტყვაზეც. 1000 დოლარის. ან ესე იგი 1000 დოლარის მაშინ ხო? ფულად ჯობია და თვითონ იყიდიან რაც უნდა, თან წავდნენ თაფლობის თვეს გაატარებენ საჭმელს. მეც გამოვხატე უკმაყოფილება და სულ არ მაინტერესებს ბადრის პასუხი, საკადრის პასუხს მიიღებსო? ო, ბადრის ისეთი ენერგო აგაროს გარწმუნებს რა. არ არის აგაროსა. ეხა ნინია არის. ნინია? ხო, ნინია. შენ არაფერს არ გეკ, გოგო ხა და არაფერს არ გეკ. ბადრი მისი ქარის ბადრის ენერგო ხო და დღეს ბადაშორის გამოგვიგზავნეს ესე იგი. ბადრის გავგზავნა ვიღაცამ.
ჩიშველი განისორათები და ხო და ეს ვარო მოკლედ რა აეთრინა ესე იგი ვიღაცას გუშინდელი პირდაპირ საუბარი ბადესთან ფორუმზე ვარ ლაპარაკი ალბათ რა და ბადის ესე იგი გაშარჟება უნდათ მაგრამ წყალში ჩაეყარათ რა ისე განისორათები იყო რა ნიკო რა კარგი უკანალი ქონდა და საიდან ამოიღეთ რომელი ალბომიდან ამოიღეთ და რომელი სექსიონერიდან ამოიღეთ ეს ორათები კაცო მეტი საქმე არა გეფორმენი ბო შალოტა მოგზანი გენერალ რომ მოგერჩება დუნდულები და გვეგეხმარე იმაში თავში საფარში ხო მოდიოდი ადრე მოდი რა მოგეხმარე ხოლმე კაცო სულ ექიმა ისე გაგიკეთა 500-ზე რეცეპტი ქირურგი ვერ გააკეთებდა იმასთან ხვალზე უკვე შეგეძლება სიარული ფეხით მოდით მოკიდე მურთაზიკოს ხელი და მოდი და მოგეხმაროთ რა იმ სიესულელების წერასი გავიგე რაღაც 45 ლარიანი რაღაც გიყიდიათ მიკროფონი რა გაგიკეთებინათ რაღაც სიესულელები რაღაცა გიფები და რაღაცები ჩვენ წინავდეთ მაგრამ არ გამოგვით ეგსახლო ხო ხედავთ და იმ 45 ლარად ხო რამდენ თეთრს იყიდით და მოხედოდით თავშესაფარში ძაღლებს მოუტანდით და იმ მიკროფონს აჯერ უკეთეს მეგაჩუქებ კაცო უბრალოდ მოდი სტიმული არის ეს ორი ის თეთრი პური სულ გჭირდება დაურიგე თქვენი ფორუმის ადმინისტრატორს მე ის მშიერი ეთქო მეგობრები. ნუ დაერიგე და ჩამეთ. კარაქს მე გამოგიგზავნ თუ ზევიდან წავუშვათ კარაქი. გიესურამელაშვილზე რას ფიქრობ? მამაკაცურიაო. ბიჭო, ზაღლებზე მე ლაპარაკი შეხო. კითხები დამისი ხო? გამაგიდეთ. ესეთ ლაივი ჩვენ ემსახურება ცხოველებს და დათვებს ხო? დათვებს ზაღლებს მგლებს. იმ ცხოველებს რომლებიც ყავს თავშესაფარში, როგორც დათვების თავშესაფარში, ასევე ძაღლების თავშესაფარში და გიასურამელაშვილი რა შეიძლება მე კი არ მეკითხება შევა არ ვიცნობ მაგას არ ვიცნობ და რაც უნდა ეს შეუწვია კაცო ბადრი ხანდახან უტრუსი გოდადის რა მე ხო კინატურა ჩაიშვიმო კისოსი რატომეთ რო მეკითხები ხო აი ეგეთ ხოში მაქვს მეუბნებოდი ხა რა ვქნა ჩემი გასაჟები ეხლა ის გიასურამელაშვილი რა შეიძლება და ბადრი რა ას იაქტერიერზე რა აწრის ხართო? იაქტერიერ ძალიან მაგარი ზაღლია, აი ზაღლი გაჩვენე რა ნიკო, აი ამ ზაღლზე გიჟდები. სულ აქ წვანა ხოლმე, ეს შეგერე გასტერელებული ზაღლები არა ყულზე, ბინკი და აი ესე. მე უნდა დავას ხამად კი ვისავ. მაგარი ტიპები არიან ზაღლი. აქ რესტორანია, და ეთქო ამ რესტორანს კარგი მეპატრონებს. აი, ეთქო. აი, გამყოფილია ჩვენ ამ რესტორანში სხვადასხვა ნოსული თხოვნით, თუ საკვები შეგვიგროვებიათ. კიდე ეთქო ესენი აჭმევენ. ან სუნზე სუნეთარი. ბოლო დიაქტერიერ ძალიან მაგარი ძაღლია, მონადრე ჯიში ძაღლია, მოგეხსენება თქვენ. მაგრამ ამავე დროს ძალიან თბილი და ძალიან მიყვარს ეს ჯიში. და რა შეიძლება წაიგისმე შეძამით, ბევრი ინფორმაცია აქვს საზამთროზე. სოციალურ ცელებში. ანუ გითხარი ამ კიდევაც რა. ძაღლთა ლაივია თუ მთავრობის კითხვა მაქვს და რო წაიკითხო და მე მაგას გეუბნები კაცო დამისვით რა ძაღლებზე კითხვა ეხლა ყველა კითხვაზე მე ვცემ პასუხს მეტნაკლებად იმიტომ რომ მე როგორც აქტიური მოქალაქე ჩვენი საზოგადოების ძალაუნებურად ვარ ჩართული აი ამ პროცესებში მაგრამ სასურველია ძაღლებზე დამისვით აბა რა კითხვა არის ეს ხარ რა ძაღლი აა ვერ ვკითხულობ არ ამოწერელი და აბა თუ არ გამოაგზავნოთ, ჩემო კარგო კითხვა, ისე როგორ გიპასოთ? ანიკო, რაღაცა სიცინით და რაღაცა კითხვა, არა, კითხვები კი არა. ყველა კითხვა, წამიკითხე. დაოჯახებას ცდილობენ და. ესმარი, დაოჯახდით, კაცო, მე რასაც ვამბობ, ხო იცითო, თუ არ ვამბობ, ხო? იმისი არ იყოს, იმიჯვა რომ გაჭარებედი ჩამერიცხეო ფულიო რომ თხოვა და გაუთხარი ჩაგერიცხამეთი არ ეგონა ხო ხო ჩაურიცხე ის ფული მე რასაც ვამბობ გასხოვებით ჩემო კარგო მთავრობის ბევრი წევრისაგან ხო მე ჩემ სიტყვას პატივს ჩემ და ვასრულებ კაცი სიტყვას რო იტყვის ის უნდა შეასრულოს თუ კაცია და ნუ თუ არაკაცია მაშინ ბუნებრივია იმას იმის სიტყვას ფასი არ აქვს კალიფორნიიდან მოკითხავ ერთი ის ბარაშვილის და ერთ ბათუმშიც რო ყავდესო ბათუმშიც რამდენი ბიზნესმენია ჩემდე მდიდარი ჩემო კარგო მოთხოვეთ, უთხარით, კაცო რა გააკეთოთ, სწორი ბათუმს მართლაც ჭირდება. ერთი კარგი თანამედროვე თავშესაფარი რა. ერთი კომპანიის ზედამაჩუკე ლოგო რო კონდესო.
მოხალისები, ვინც მოდიან ჩვენთან, ყველა ჩუქნით. მოგდანეთ და გაჩუქნით. სიგარეტის შეზღუდვაზე რა სიტყვითო? სიგარეტის შეზღუდვაზე რა უნდა თქვა ჩემო კარგო და იმას ვიტყვი, რომ რაც იმას გავიმეორებ, რაც გუშინ თქვი. ზის, ესე იგი, ვიღაცა, ვინც აი ამ სიცოცხლეებს იგონებს და მახაც იყრის რა ერთ ადგილას. არ იცის რა უნდა გააკეთოს. ეხლა თქვენ ნახეთ რა უბედურება, ეხლა მე რესტორანიც მაქვს, ხო? და ჩემ რესტორანში დღეს ხუჯერ მომხდა გამოძახია პატრული, იცით? რომ დალებს იქ, კაცი, ჯერ არის საღამოა. ეხლა კიდე ერთი ხუთი დაემატება კიდე. აბა რა გავაკეთოთ? კანონი პირდაპირ გვავალდებულებს, რომ არ გემორჩილება ადამიანი. რა მიდიხარ აფთხილებ, ხო? მიმტანი მა უნდა გააფთხილოს. როცა არ ემორჩილა, მე მეტის დაცვი თანამშრომელი დააფთხილებს. არ შეიძლება ჩააგდეთ სიგარეტი, მაგრამ რო არ გემორჩილება, იქ მუშტიკებს ხარ დაუსხებ, უნდა დარეგო პატრულში. და პატრული რამდენჯერ იქნება ეხლა, ხო? რამდენი შემთხვევა იქნება? აბა ნახეთ, ამის გამკეთებას თავში ჭკუათო და ნელ-ნელა ხომ მიეჩვენა. უნდა მიეჩვენ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას თავისი დრო აქვს, ჯერ მიხედონ რამდენი ავტობუსი დადის, რამდენი სამაშრო ტაქსი დადის ქალაქში, რომელსაც საშინელი გამონაბოლქვია და ვიწამლებით, ხო? ამითი და კიდე სხვა უამრავი პრობლემა არის. ამას რომ მიახდნენ მაინდამაინც კონტრაბანდას მიხედონ, ესე იგი მთელი სამეგრელო და დასავლეთ საქართველოს სავსეა კონტრაბანდული სიგარეტით. რომელიც პირდაპირ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სახელმწიფოებრიობას ურტყამს, პირდაპირ ქვეყნის ბიუჯეტს ურტყამს, თვითონ ჩვენთაგანს ურტყამს, აი ეს. მარა გახსნილი აქვს, ესე იგი, ხო, კრიშალი და გახსნილი და მოდებულია მთელ სამეგრელოზე და უკვე აქეთკენაც შემოვიდა იმერეთშიც და თბილისშიც შემოაღწია. თან აფხაზური სააქციო მარკა აქვს და რუსული სააქციო მარკა აქვს მიკრული ამ სიგარეტს. რა ვიცი, მე არ მესმის ამას, რატო აკეთებენ ამას? იმიტომ აკეთებენ, რომ დიდი ფული აიღო ეტყობა ვიღაცამ, ჩაიდო ჯიბეში და გაიტანა ეს კანონი, მაგრამ ეს კანონი, ხო? ჩემო კარგო, როგორც აი ეს 259 მუხლიარი სისხლის სამართლის კოდექსში ცხოველებთან მიმართებაში, აბა თქვენ გინახიათ დაჟილი ადამიანი ამ მუხლით? მკვდრაჩობილი კანონი. აი ეს ერთი მკვდრაჩობილი კანონი იქნება ესაც რა. აგერ ნახავთ თქვენ, რატო? ცხოველის მიმართ ძალადობა, ხო, რომელიც ბავშვების თვალწინ ხდება, ადამიანების თვალწინ ხდება, კანონი არის ამაზე მიღებული და გინახიათ ერთი დაჟილი ადამიანი? პირადად მე რამდენჯერ მიმიმართია და სხვა ცხოველთა დამცველს. გინახიათ? არა. რატო ესე იგი ჩვენ ქვეყანაში ის კანონი, რომელიც უნდა მუშაობდეს ყველაზე სასტიკი, ესე იგი დანაშაულის წინააღმდეგ, რაც არის ზალადობა, ხო? ის არ მუშაობს და სიგარეტს მოწევს, კაცი, ესე იგი, ხო? რატო? რადგანაც ესე იგი უნდა დააჯარიმო, გაათხალო? რადგან ესეთი კანონები როიღებ, კაცი? მზად ხარ ჯერ საქართველოს? არა ხარ მზად, ხო? აი რამდენი უსიამოვნება შეხვდებათ ახლა რესტორნებს, აი ამის გამო, კაფეებს, ბარებს, ასე შემდეგ. იმ კლუბურ ნარკოტიკს მიხედეთ, ამდენი ახალგაზრდა კუდება რაცა და იღუპება, მაგრამ არა. რატო? იმიტომ რომ არ გვივარგა რა მთავრობა რა. აი იმიტომ. ანიკო, თამაზის უთხარი ჯონ უმიწაწყლო მოგიკითხა, თქო. ვინ? ჯონ უმიწაწყლო. არ გესმა ვენესუელას, აი? საერთოდ ორი სემინარია. ადამ გიორგაძე მეც მოგიკითხა. დიდი მადლობა ყველას, ვინც მომიგმეს მოგიკითხოთ სუპერმარკეტში. ჩემ მეგობარი არის ტანკისტი და თავის ძაღლს ასმევს სტეროიდებს და შეიძლება ძაღლისთვისო. რატო შტანგაზე უნდა ატაროს ძაღლის? არ ვიცი, რა ვიცი, აბა რა გითხრა ჩემო გამი. ვერ გეტყვი ჩვენ რაღაც, მემართე სპეციალისტ ამ კითხვაზე. კლებიც ყავთო? ამჟამად არ ყავს მგელი. მგელი. დათვები ყავს და ძაღლი ყავს. რატო დამცინით მე მეფე ვიყავიო? ნო? ჯონმა მოიწერა, რატო დამცინით მე მეფე ვიყავიო და შენ შეიძლება ეხლა მეფე ხარ და არ გიცოფეთ კიდე, რა ვიცი ახლა. შენა მეფე ხარ, რომელიმე ქვეყნის ახლა. მეფები სადაც ხარ? მონაკოში. ინგლისში ხო ყავთ მეფე? ხო, ინგლისში დედოფალი. მაგრამ ინგლისში მეფე არ ახალ შენ, არც მონაკოს პრინცი და არც მეფე. ესპანეთში ხო მგონი? ესპანეთშიც არის კი ბატონო, დიახ. მეკით არის მგონი, ჯუნგლებში. იგი დავიწყე. აღარ მახსოვს რამდენიმე და ჩემ.
თამაზის ვეჭიდავე, როგორ ხარ ჯიგარო? ალოდ განაცვალა. აი ცირო ძიუდოზე დავდიოდი და ვაჭიშობდი. ვიჭიდავთ კი ბატონო. ისე თაზა ჩვენში რომ დარჩეს ხო ყველა ცივილურ ქვეყნებში აკრძალო აკრძალულია სიგარეტის მოწევა რესტორნებშიც და ბარებშიც და ძალიან ბევრგან. ასე რომ უნდა მივეჩვიოთ. უნდა მივეჩვიოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა ვაჩვენ ესე იგი, ხო, იმ ქვეყნების დონეზე, ეკონომიკის, ცხოვრების დონით, სადაც აი ესეთი კანონებია, თუ ვართ, მითხარი დამისახელეთ ერთი ქვეყანა, აი ჩვენი დონის ქვეყანა, სადაც ეს აკრძალებია. მითხარი და კი ბატონო. აკედა როიწე, ბიჭო, როგორ შეიძლება? უკნიდა როიწე, უკნიდა. გინახია თქვენ? უგუღმა. საიდან გაცხონდა და იცვან. ხო, დაწყებული ურთიერთობა ქალთან. თუმცა ელგებ, რა ქვია მას, ისინი ვარიან, ეს რა ვიკითხე, რა შეიძლება რაღაცა. აქციის გაკეთება უნდა. ამაზე მაქვს ლაპარაკი, ისინი რა ქვია რაღაცა. LGBT თემი. რა ქვია? LGBT თემი. მე ვიცი პედარასტები ვიციეთ რა. ოო, ჰომოფობია. რა ჰომოფობია, იგი ვიცი მეთქე, ეჯე მაგათ თუ ქვია თუ. კაცო, ყველას გაუმარჯოს თავის ამბავში ხო? მე შეურაცხმოს კი არ ვაყენე. უნდა და იყვნენ ეგეთები. თუ შეამოვლებთ, მე რამე გართულება კი არა მაქვს, მაგრამ მე არ მომწონს პირადად და მე ვაღაც ვაფიქსირებ ახლა. როგორ შეიძლება ემათ ჩემი არის სწორი ორიენტაციის არ მომწონდეს, ხო? მე არ მომწონს ეს LGBT პედარას თუ როგორ არის? L ეხა მეცამებნევაინა. ხო და მაშინ გავანებო თავი რაცა. საიდან შემოვიდა ეს თემა? ხო, მე ადამიანები არიან და მათაც აქვთ ალბათ თავისუფლება, მაგრამ მე არ მომწონს ეს ხა. იმიტომ რომ ნუ მომერთვა რა შექმნა, ესე უნდა იყოს ქალი კაცთან და კაცი ქალთან, ხო? LGBT. ხო, და სწორად ხო? ჩვენ ნუ სად იყო LGBT? ჩვენ ნუ პედარასტები ეს ეძახნა პირდაპირ. ხო. ის ისა რა ის. ხო და ავცემდით პატვის. მას ეთხოვს, მაგრამ ნუ მე დრო შეიცვალა და ეს არ უნდა გამოგეხატა ფიზიკური შეურაცხყოფით, სიტყვერის შეურაცხყოფით და კი ბატონო. არ ვაყენებ შეურაცხყოფას, არც ფიზიკურს და არც სიტყვიერს, მაგრამ ნუ არ მომწონს ახლა მე ეს ხარ, ვისაც მოგწონ, მშვიდობაში მოგახმაროთ, თქმა თან კაცო. ჩვენ ოჯახებში იმრავლოს. მას ეთმა ესე იგი, რა ქვია, LGBT თემის წარმომადგენლები, LGBT თემის წარმომადგენლები. ბიჭო, პედარასტები ხართ, მაგრამ. ვა, ბადრი. ხო, ვისაც მოგწონ, თქვენ ოჯახებში გამრავლდეს, ღმერთმა ამრავლოს. მე არაფერი საწინააღმდეგო არ ამაკაცო. პირიქით, მათაც აქვთ უფლებები, ხო, ადამიანები არიან. ბუნებრივია და ყველა ადამიანს აქვს უფლება, რაც უნდა ისაკეთოს და მე არ მომწონს პირადად. კარგი, იქ ავთიაში უნდა შევიდე ხო, წამლები ვიყიდე, მანამდე ჩემი ანიკო გაიქცემ მკითხოზე პასუხს. 17 მაისს მიდიხარ აქციაზე, ო და რა აქცია? რა აქცია 17 მაისს მითხარ და გეტყვი ამას. რა აქცია 17 მაისს? არ ვიცი. მითხარ რა აქცია გეტყვით. ჯერ არ ვარ ინფორმირებული. ის კეთი მეგონა და კეთი არ ვიყიდა და ალი გადავიდეთ ამან. შეიძლება მიწამალე ხოლმე გავწერთ. არა, არ მიდარებია. ეს აქვს გაჩერებული რა. ესე კეთის დაურება, თუ აქ ჩალაგებული თქვენად რა გადამეყაროს. ხედავ აქ ფიქში კეთის? კეთი სად არის? ფარმადეპოში ხო არ არის? არა, არა, ფარმსახში. ფარმსახში. აქ უფრო კარფასებში გვაძლევენ. ვერ ხედავ. კეთილი სადა ხარ, მოვედი და შემოვიდე აფთეში. ჩალაგე, უკვე ჩალაგებული. ხო, რიქში არ დამაყენო, მაგრამ იმიტომ გამოვიშვი წინასა. გოგო, გარეთ დაგინახე, ხო, რა გინდა გარეთ, კეთილი. ხო, გითხარი დააწყებინე მეტი ჩალაგება. კარგი, მაშინ მოდი გენასა, კარგი. ანიკო. მაგრამ რა თქმა უნდა, დავიდო. აჰა. ბაკლოსანი და გაბაგამა წამომიღოსო. მითხარ. ჰენრი. ეგრო, ვინ არის, გასვლა?
და როგორ ქეთიმო? აა. მე რაღაც ადამიანი ვარ, მენაცოლი, ახლა მე ვასწორე ხოში. კი, კულაში და ხო არ ხარო და დედა ხო კულაში და. ბიჯო. მაგაზე ახლა ვიტყოდი, მაგრამ. ესე კუნდრო ხო ხარ ახლა. აი, ჩარკის ლეკვი არ არის თავში საფარში. მოზრდილი ძაღლები არიან. ძალიანკო. თუ იმ შესაძლებელი რაიმე კითხვა იქნება დამახვედრე თუ ნა შენი დანახმა უნდა ხო დაინახე ხო არაფერი არ არის საკეთებელი ვიღაც ვიღაცა მოიწერა თუ მე ესე იგი შენ გიგზალავ რაღაც რა სიცოცხლეა კაცო უი მე ვარ მამაკაცი ჩემო კაცო რომელსაც ხო ჩემ თავში და ჩემ წმენაში ისეთი ძლიერი ვარ რომ ვერც უსამართლოს ვერავინ არც ეჭიანი ვარ. იტო ჩემ თავში ვარ, ისე დარწმუნებული ჩემზე, ხო? ძლიერი მამაკაც რომელიც მე სიტყვაზე, ხო? ან რაიმეს მაგაძებს და შევარჩენ, გამორიცხულია. ან ვინმე ესე იგი ჩემ ოჯახის წევრს შეეხება და შევარჩენ, გამორიცხულია. ან ჩემ ცოლს ვინმე რამის აკაძებს, გამორიცხულია. იმიტომ ძალიან ძლიერი ვარ რა. ასე რომ ასეთ მაიმუნებს თავი გაანებეთ რა. წავდნენ. აჰა. შარკეი არ არის თავში საფარში. აა, კითხავ. ვიცი რა, აუ ვიციო, ნახე ანიკო, გერმანული აბჩარკა ხტება. როგორ? ვერ გავიგე. აი, კაცი, უი ანიკო შენათ ამაზე, უი არ ვიცი, ცოლობა რო გთხოვე. მე მთხოვე ცოლობა, არ ვიცი. გაპატია, არ ცოდნა, არ ცოდვა, ასე რომ არ აღშევს. უი, ორი ჰენრია. ბატრი არ ვიცი იქნება თუ არა ლაივში. აუ, ჯონ, რა წერ? გარკვევით მოიწერე, ისეც მეძინება ხა და კარგად ვერ ვკითხულობ. არ ვარ სამტრედიაში ნამყოფი. გავლით ვარ ნამყოფი. ა, კი, ვარ ნამყოფი. ბავშვობაში ვარ ნამყოფი მამაჩემის მეგობართან სამტრედიაში. ა, ალექსანდრე, თავიდან მოიწერე თვითონ ის კითხვა, ვერ პოულობ და მაგიტომ ვერ ვკითხულობ. ალბათონ მაკა გადავცემ აუცილებლად. დედა ყავს სამტრედიდან, სოფელი კულაშიდან. აი, გურამბერიცა მკითხაობა გრიშა ონიანსო დაეტაკებოდა. ხო, მე ამ დროს სულ მეძინება ხოლმე. არა არ ყოფილიყ ერთხელ. ნიკა რა ვკითხო? კარგი ალექსანდრე, თქვენი კითხვა დამახსოვრებულია. და მკითხავ. დილით როდის ვარ ლაივში მე? ლაივი მე მარტო საღამოს მაქვს.
პატრონო წაღდებს რა ბედიელით ვკითხავ, არ არის ახლა აქ. Ну რა ვიცი. იყოს აგრესენტის. სკე. ნიკა ბაგრატიონი აცადეთ დაახლოებით 2-3 საათი და თვითონ დაშორდებიან ერთმანეთს. ახო. გამახსენდა, მანდაც მეძინებოდა. არა, თავშესაფარში რა მინდა. გადავცემ სამ ტრედიაზე. ზაღლების თავშესაფარს თამაზია ფინანსებს. აბა ნახვამდის ჰენრი კეთილი ქსავრობა ძილისკენ. ხო, ზაღლებში ეგრე არის ოღონდ. სადღაც 2-3 საათი ჭირდება. და მერე თავისით შორდებიან ერთმანეთს. ой ара садали оба бичи патана კითხავ გია გაფრინდაშვილი. აი კეთი ნახვამდის ჰენრი. ეს არის საღამშვიდობის. კი, წამოგიღო ბაკლოსანი და მოგაწოდებ ცოტა ხანში. ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩა არის და არ ვიცი რომელბას ეკუთვნის. არ გაგდებ, მივდივარ მეძინებავ, მე ხვალ სკოლაში წასასვლელი ვარ და ვერ ამდგებიო და მაგითომ დაგემშვიდობე. ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩა არის, როგორც ვიცი. კაპაკა. ეგეც სამოგიღო, კი. ლევანი გამარჯობა, კარგად ვარ, თავად როგორ ხარ? ხო, ისას ეკუთვნის ალბეთ. კი, ბატონო ადამ გადავცე. დათო ჯანკოვიცე, მგონი წავიკითხე, აუ, იმდენი კითხვები არის, ხო, დამავიწყდო. გაკოცეთ ჰენრიო, ეს წავიკითხო? ბაგაბაგი 69. აფთიაქში წამდები იყიდეს და გამოვლენ და მე თავშესაფრისკენ. მე ვარ სუჯაშვილი. თამაზი არის 55 წლის.
რა ვიცი. არ ვიცნობ. და ესე ვერ ვიტყვი. გემოვნება არ მომწონს მისი. არც მუსიკალური და არც ჩაცმულობას რაც შეეხება. დათო ჯანგავაძე მოიწერე კითხვა თავიდან მაშინ. ა თუ ჰენრი შენგწერე, ვეღარ გავიგე, რაღაც ძალიან ავირია. კი სამი შვილი მყავს. ვაი, დათო მე მწერ თუ ჰენრის? მე 31 წლის ვარ. ჰენი მგონი ბედი გაგეხსნა. ყლავე გავუშვებ. აი რაკლიკი. დავპინავ ხოლმე, გამარჯობათ, მე ვარ ანის უჯაშვილი, 31 წლის. მე ლაივებს ვსწავ ხოლმე საღამოს. ესე იგი. აა სამტრედიაში არ ჩამოდის ხოლმეო და სამტრედიაში როგორ ჩავდები? ჩემი დედულეთია, სამტრედია ძალიან მიყვარს მე. სამტრედია, სამტრედის რაიონი და თითო თირო. არაჩეულებრივი ხალხი ხორს. არაჩეულებრივი იმერლები, ჩემი სისხლი და ხორცი, ვერაცოლე მაგარ. ძალიან მაგარი ხალხი. და სამტრედიაში ხო არ აპირებს რომ გახსნას თავშესაფარიო. თავშესაფარს. დიდი საუნები გახს, როცა კიდე მექნება. მაგისი რესურსი, რა ფოსოთ. ამას ყველაფერს ფულიო და მე კი მე ვინმე კი არ მაგერ შემოგარგო. ამას ჩემი ჯებიდან, ჩემი ფულით ვაკეთებ ამას. ჩემი არც ერთი გრანტი არ მაქვს. თა არაზროს აღებული და არაზროს დამხმარებია. არც ერთი მთავრობა და ვინმე ბიზნესმენი. ამას ვაკეთებ ჩემი და თუ მექნება საშუალება დათვების თავშესაფარი გონ გასამთავრებელი და გასაფართოებელი ახლა იმას ვაკეთებ. ჩემს ესე იგი მეგობარ სოსო ჯიქურიშვილს შევამხანაგდი ამ ამბავში და ვაფართოებთ სოსო ჯიქურიშვილის ესე იგი კერძო ტერიტორიაზე დათვების თავშესაფარს, მოგეხსენება დათვების თავშესაფარის გვაქვს და მომოვჩებით ამას და თუ მექნება კიდე იმის საშუალება, მე ამასაც გავაკეთებ. საუდებესიც გავაკეთებ თავშესაფარს. თავშესაფარი კი არ უნდა იყოს, უნდა იყოს კასტრაცია სტერილიზაციის ცენტრი. მაგრამ სამტრედიაში სადაც ქუჩის ძაღლების კასტრირება და გასტრირება მოხდება, იმიტომ რომ თავშესაფარი გამოსავალი არ არის. ქუჩაში ძაღლი არ უნდა იყოს, მე რამდენჯერ ვამბობ. ქუჩაში ძაღლი არ უნდა მრავლდებოდეს და რატო არ უნდა მრავლდებოდეს? ჯერ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვერ ცხოვრობს ქალაქში, სოფელში, ქუჩის ზართან ერთად. ეშინია ელემენტური თანაცხოვრება არის ის ქუჩის ზართან. და მეორე თვითონ ძაღლი არის სოდო ქუჩაში, წვიმაში, ხარში, თოვლში ხო ცხოვრობს ეს ძაღლი და ქუჩის ზარლი და აქედან გამომდინარე ძიმე პირობებში ხდება ცხოვრება. მე ადამიანი ხო ძალიან ბევრი ქვას ესვრის, ჟოხს უთხავს. ამიტომ ქუჩაში ძაღლი არ უნდა იყოს. აი ეს იყო პირველ რიგში გასაკეთებელი და რა თამბაქოს ესე იგი აგზავნა რომ შემოიღეს. გამაგიჟებს ეს პარლამენტის დეპუტატები რა. გურიაში ბევრი ქუჩის ძაღლია და იქ და ფრჩევა მოგცესო როგორ უშუალოდ მაგ საკითხსო. მიმართეთ ადგილობრივ მთავრობას შემოგარგო. გამოყოფილი არის. ყველგან ყველა მუნიციპალიტეტს აქვს გამოყოფილი თანხები იმისთვის რომ გაკეთდეს ზაღლების კასტრაცია, სტერილიზაცია, თქვენ ისიცით რას ნიშნავს. მამალი ზაღლი კოდება, ამას ქვია კასტრაცია, დედა ზაღლს უკეთება სტერილიზაცია, ეს ნიშნავს საშვილოსნოს ამოღებას. ესეთი ზაღლები
ვერ მრავლდებია, ეს სამკულიან ჩავა. ესეთი ძაღლები, ესე იგი, არ მრავლდებია და აქედან გაუდიარე, ხო შესაძლებელია პლასმასის ბირკას უკეთებენ, ყურზე და სოფის სამუდამოასას უკეთებენ. ამიტომ მოითხოვეთ ადგილობრივი მუნიციპალიტეტებისაგან, ხო ეს ფული მიზნობრივად აიხარჯოს და არა აიღონ და ჯებეში ჩაიდონ რა. მოითხოვეთ, მიეჩვიეთ ამას ისავე. კიდე რა ინტერესობდა მოიცოდა. ამიტომ გურიაში ხო მიდით და მოთხოვეთ იქ გოზურგეთში აუცილებლად მად არის ხო გონი? რა? გოზურგეთში არის ხო ოფისი? გონი. გუბერნატორის არის გონი მათ იმაში. გოზურგეთში არის ხო? ორი და მეხვიდეთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს და მოთხოვოთ, რომ ეს თანხა დახარჯო მიზნობრივად და ეს პრობლემა აღარ იქნება თქვენ. შემდეგი კითხვა რომ შემდეგ ბატონ თამაზ არ ვიცი სამტრედიაში თუ გქონდათ დედულეთი და გამეხარდა ძალიან კარგი ადამიანი ხართ, ღმერთმა მოგცეთ ძალა და ენერგია კეთილი საქმების საკეთებლად. ყავა და რედბული გიდა ახლა შენ და მე კალაძეც ახსენე და ეგაო. კალაძეს მოახსენებ ეს. კი, კალაძე ესე იგი მე როგორც მომატოდეს ინფორმაცია ჯერაც ჩამეხედია. ბატონი ბიძინა რომ მოbrunდა პოლიტიკაში, ხო? პოლიტ საბჭო ესე იგი, ანუ ეს შემადგენლობა 21-კაციანი ხო გაუშვა, დაშალა და ნუ ზოგიერთი დატოვა. ანუ 21 კაციდან 15 კაცი შემადგენლობი დატოვა პოლიტ საბჭო და კალაძე არის ესე იგი. აი ა პოლიტ საბჭოში დარჩა კალაძე, ნუ იყო მანამდის და დარჩა. და ეს ძალიან გამიხარდა. იმიტომ რომ თქვენი ცი ჩემი დამოკიდებულება კალაძის მიმართ. არა მარტო იმიტომ რომ კალაძე სამპრედიდან არის, კაცო. დედა ჩემი იქიდან არის, ხო? არა. კარგი მერია, მას ერთი მერი თვიდი სარყოლია, საქმის გამკეთებელია და მთელი შრომა, მთელი ენერგია ამბიც აქვს მიმართული საქმის კეთებისკენ. პატიოსანი კაცია თანაც, მაგრამ კარგი ოჯახის შვილი არის და ძალიან მიყვარს რა. ამიტომ მე კალაძეს კი არ ვაქებ, მე ვლაპარაკობ სიმართლეს, მე ყოველთვის სიმართლეს ვლაპარაკობ. მე არ მიყვარს ადამიანის ზედმეტი ქება. ამის გაკეთებულს ხედავ, მე სპორტში რასაკეთებდა და რა გააკეთა კალაძე. რამხელა წარმატებები ქონდა, ხო ეს ყველა მიცის და თემო მსოფლიო მაღიარა კაცო. და აი ამ სპორტსმენმა კაცმა და სპორტს რამდენი დრო ჭირდება, რამდენი ენერგია ჭირდება, რამდენი შრომა ჭირდება, ხო? მაქსიმალურად იხარჯებოდა სპორტში და პლუს მოახერხა. მოახერხა აი ამ ახალგაზრდა კაცმა, რომ განათლებას კი მიიღო საუკეთესო და როგორი კარგი მეტყველება აქვს, ჩამოყალიბებული აზრი, ლოგიკურად მსჯელობს. აი ქართველი ვაშკაცებს რო შეხედავ რა, აი მაგრამ ძალიან მოძრეს როგორც ქართველი, როგორც ქალაქის მერი და როგორც პოლიტიკოსი კიდე რა. წესიერი კაცი არის, ეს არის თა ისვიათი არის. ჩვენს რეალობაში წესიერი პოლიტიკოსი რა. და ესეთია ეს ბიჭი და ლაპარაკობ და ნიხარია რომ ესეთი ქალაქის მერი ყავს და ესეთი კაცი ყავს. ერთადერთი კაცი არის, აი ქართულ ოცნებაში ერთადერთი უწესიერესი კაცი რა. მე ანალოგი სხვა ქართულ ოცნებაში მე ვერ გეტყვით რა. არის. მეწოდება კიდე სიტყვაზე გითხრა კალაძე აი ესეთ გარემოცვაში რა. აი ამდენი გათახსირებული რო არის ქართულ ოცნებაში და ეს ერთი წესერი პატიოსანი კაცი რო არის. ახლა ცხვებიც არიან მეტნაკლებად პატიოსნები, მაგრამ კალაძე ესე იგი როგორც ვარსკვლავის იანათებს რა მათ შორის და ძალიან მიყვარს ეს ბიჭი. პირადად კი ვიცნობ მის ოჯახს. გამარჯობა, გაგიმარჯოთ. კი, ნუ ვიცი. პირადად არ ვიცნობ არც მამამის არც მის დედას, მაგრამ დედა ჩემისაგან ვიცი კაცო, დედა ჩემი იქიდან არის და ახლა მოიხსენებათ. თან ახლოს არის ესე იგი. დედა ჩემი არის მიწაბოგირა, კულაშია ესე სოფელი და მიწაბოგირა იქ ესე იგი სოფელში იქიდან არის და ახი კიდე თუ არ ვცდები მარანი არის სოფელი, გონი იქიდან არის. მარანიდან არის კალათი. მარანიდან დედა ჩემი. დედა ჩემს მარანიდან, ხო? აი მოხეული სამიკო და ამიკო ზედაც იქიდან. მოგეთ. რას კარგები ვარ თანიკო ესე იგი? ქართულიდან შევიკრიბეთ.
ის გამოსკვა როგორ არ მეფას, რას კარგები ვართ ქართველებო. რატო ცუდები არიან? აი აქ ადგილობრივი სომხები, აზერბაიჯანელები, ებრაელები, ქურთები ძალიან კარგები არიან ჩემთან. ისინი და ჩვენს ერთობლიობაში, მაგრამ ჯერ ვერ ავაშენებთ ნორმალურ და კარგი ქვეყანა, მაგრამ ავაშენებთ, ავაშენებთ. სოფელი პირველი მაისი თუ იცითო? არა ვიცი. კითხავ გურუკებზე რა აზრისაო და გურუკები რა არის? არ ვიცი გურუკები, თუნდაც რა არის გეტყვი ჩემო, თუ ზაღლის ჯიში არ ამე გეტყვით. რა არ ვიცი მე თქვენ ჯიში, არ ვიცი გურუკი რა არის. ჩვენ დათვების თავშესაფრთან აკავშირებით ხოვნით მიმართეთ ბიზნესს, რომ დაგვიდექით მეტი გულში. საერთოდ გამოხმაურება არ არის, მე დღესაც ესე იგი მაქსიმალურად გავავრცელე ყველა მსხვილ ორგანიზაციას, წერილების გადაუგზავნე ფოსტაზე, მეილები გადაუგზავნე, რომ დაგვეხმარეთ მეტი, დაგვიდექით გულში. დათვების თავშესაფრის გაფართოებაში თქო, მოგიხსენება ცხარი ჭამეში 9 დათვი არის და ტერიტორია უნდა გავაფართოვოთ, მე მეხმარები სოსოჯიქურიშვილის შემეგობარს, სოსოს ტერიტორიაზე ვაკეთებთ აი ამ ელექტროღობეს, კიდე სადღაც 800 კვადრატული მეტრამდე ესე იგი მიწაიყიდა სოსომ ბანკის რედიტით და შემოსავლობია და გასაკეთებელია აუზები, მდინარისწყალი, ის ტოტი, ერთი ტოტი აქეთ შემოსაყვანია, საკმაოდ დიდი თანხები ჭირდება ამას და მეხმარები მოკლედ ყველანაირად იმ დათვებს კიდე ჭამაოდნენ ხელა ხარჯია, მაგაზე ხო არ გეუბნებით, მაგას როგორღაც ახერხებს სოსო თვითონ. მე თუ რამეთი შემეშველი კიდე, მაგრამ ის გასაკეთებელი რაც არის, ხო? დაგვიდექით გუჩი, ჩემოკეთილო ბიზნესმენებო, ქართველებო. აგერ სოციალურ ქსელში კიდე გამოჩნდა, ხო, ორი დათვისბელი დაობლა ბრაკონიერმა და ზოოპარკმა შეიკედლა გაჭირვებით, მაგრამ კიდე არის ერთი ბელი, ის უნდა გადმოვიყვანოთ ჩვენ და წავიყვანოთ. ჯერ ჩემთან იქნება ზაღლების თავშესაფარში და რომ გაიზდება, გახდება ორი წლის, მე უნდა გადავიყარო ხარიჭამის წეში. ამ ბრაკონიერებს ესე იგი ერთხელ და სამუდამოდ ვერ მიხედა რა. გარემოს დაცვის სამინისტრო, ხო დეპარტამენტი არის შეუერთდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს. მიმართეთ ხო ბიზნეს დაგვიდექიმდეთ. ამ ზაღლების თავშესაფარზე ხო არ ვეუბნები უკვე ბიზნესს, ხო ფეხებზე გედია თქოს. არავინ არ გვეხმარება ბიზნესი, ხო? ისევ თვითო ორულა კაცი თუ გამოჩნდა და ისაც რიგითი მოქალაქეები შემოწირავენ ხოლმე თავშესაფარს, ამაზე ძალიან დიდი მადლობა მათ. მაგრამ დაგვიდექით გუეში და მე რომდენდე შევდებ აი ამ თავშესაფარის შენახვას, კაც მარიცის, ხო, აი ამ თავრობის პირობებში ეს ბიზნესი რომდენდე მექნება მე. ისე მიდის ყველაფერი უკან უკან ამ ქვეყანაში, მაგრამ ნახოთ, აბა იქნება შეიცვალოს უკეთესობისკენ. სარი რატო არ შემოდისო თქვენ? ვინაცა არ შემოდის და დარეგეთ რა. ეყო დაწეული გაკმა. მაგრამ დაწეული აგერ არის სანამ. აგერ არის. მ ვიცი. ერთი ზარი გეტყო გამოგებარო. გურულებზე რა აზრის ხართ? არ ყოფილა სერ. გურულებზე როგორ სხვა დანარჩენ ქართველებზე ძალიან კარგი აზრის ხართ, რაც რასობა გაქვს. შვენიერი ხალხი არიან პირდაპირი. მე კარგი ქართველები არიან, გურულები ძალიან კარგი ქართველი, ძალიან მიყვარს ქართველები. მელაურზე რა აზრის არის თუ იცის? მელაური რა არის? არ ვიცი. არ ვიცი მელაური. ანუ ზარი იყო თქვენ, ეტყობა გადასულიო ვიყავ, მაშინ დარეგეთ. აბა მითხარით. ბუქნი მალაზონია მინდოდა უკაცრავად. ბუქნი მარ მალაზონია გენაცვალე. ვერ გავიგე გენაცვალე, მითხარი აბა. შემიყავი? გაგაშარჟა ხო? გაგაშარჟა და ჩემი ნომერი მოგცა რა. არა, მეც გამიკეთა ეგეთი ფოკუსი, ბიჭო, მაგან და გალაპარაკე ეთყობა რაღაცა ხო შენ Facebook-ზე? ნახე. ვერ გავიგე. ნახე. არა, მე არ ვინახია სახეზე, მაგრამ მე მაგადავა უფრო სწორედ თუ რა ეგენი ეძახიან დაატროლვას. მაგას დედა დედება რო არ შევჭებ, მაგრამ გაგებინოს ვინმე მაგახوار თავს. მაგისი Facebook-ის გვერდი, იცი, მიწერე მე მაგას მათ, კაცო. მიწერე თქვენ ნომერ მოგწოთ, თქვენ არ ვიცით ვიყავი. მე თამაზი არ ელიზბარაში, ჩემი ნომერი მოგცა რა. აა მაგას ნახე რა. ბუქნი შენ არ ვიცი რას გიზა. მე უნდა ვიყოვე დამოტყნული. რა გაგიკეთა შენ, რა გაგიკეთა? რავი დაპოსტა რაღაცა ნიკოსიკი წინ წარიქო გასულიო იმის მე დედას ჩევეთიო თუ ისილაკი მოხანოთ და
ნომერი დამიტოვეთ კი ვილა პარაკოტა თქვენი ნომერი მომცა. დაიცა რა ესე წამი, დაიცა. შენ თვითონ ხო არა ხარ ბუქნი, ოღონდ ვაშკაცურად მითხარი, გულახდილად მითხარი ხო რა. არა, ბუქნი დაწოდებ, დედაზე იგინება ეს. არა, არა, რატო გეუბნები ბიჭი, აი ესე აღადავებს ხოლმე რა, სხვადასხვა კილოთი აღადავებს ხა, სხვადასხვა კარგად გამოდის. ნიჭიერი ბიჭი არის. დედას მე შევეთი გავაკეთე აი ეს. აა ესე იგი არა ხა შენ ბუქნი, ესე იგი მართლა რაღაცა თუ გამოგიყვანა წყობილები და არა უშავს. ეგ ესე ხუმრობს ხოლმე, ხუმრობს ხოლმე ეგ ბიჭი და არ მიაქციო გენაცვალე ყურადღებას. მე ხოლმე მოეთხნებოდე და არა ბაბა. აბათი, აბათი, არ არის ცუდი ბიჭი, სხვათა შე. აი ესე ხუმრობს ხოლმე და ნუ აყვები ხოლმე, კაცო. მე არ ვაგებ გენაცვალე, საიდან მოიტანე რომ ვახ. მე გითხარი ქართველები ხარ და ერთმანეთს პატივი ესითვეთ, რომ აგიროთ, კაცო, რატო უნდა აგიროთ? რატო, რატო, ესა უნდა მოუკნათ. არა, გეხუმრა თეთრობა, ახალგაზრდა ბიჭი არის გენაცვალე, ახალგაზრდა. ხო, თქვენც ახალგაზრდები ხართ. პატივი რატო უნდა ჩამის? დედა მომთხარ თვითონ რომ მოდისაკეთა დედაზე იქნება მაგაზრდა პატივი უნდა უცხო რა პონტი ამაკი. არა, არა, დედა შეგაგინა? ხო. ეგ ვერ მოსულია კაი ამბავი ბიჭო, ეგ როგორი კადრა გასო? და მინაწერე მინაწერებში დედა შეგაგინა? მინაწერებში ჯერ იქნება მაგასა და სხვა დედის მუთხს მოკნა და გადავაფარებ. არ მოსულია ეგ სტორის აქციები არ არის გასო, როგორ შეიძლება ეგეთ რა. აქ მოხდა საიდანა? იცი? ბიჭო, მე როგორც ვიცი, ეგ უნდა იყოს ქუთაისიდან, ჩემი აზრით რა. სავარაუდო, ზუსტად ხო, ქუთაისიდან უნდა იყოს, კი, ქუთაისელი არის. მე მე თამაზი ვარ ელიზბარაშვილი, განაცვალე თბილისელი ვარ, თამაზ ელიზბარაშვილი. ზაღლების თავშესაფარი რომ აქვს, თუ იცი? გასაგებია, გასაგებია. ხო. რა გავა? ხო, ხო და. ხო, ეგ რა შეება, იცი, თქვენ თქვენ ლაპარაკს ჩაწერდა თუ რაღაცა იყო, თუ ელაპარაკეთ ან Skype-ით ჩა. და იმას ლაპარაკი რამეზე თუ რაზე მოხდა თქვენი ნომერი? ჩემი ნომერი რაზე? იმიტომ რომ ჩემი გაშაყირება დაიწყეს მაგათ რა, დამირეკეს მე რაღაც რაღაცები ამიტვირთეს Facebook-ზე, ამიტვირთეს რაღაცეები რა. ვითომ გამამასხარავეს თავიათი ჭკუით ამ ხელაკაცი რა. და მე ბოდიში კი მოიხადა, ბოდიში კი მოიხადა. ამდენი ადამიანი რო დედაზე აქნებს თვითონ Facebook-ში რო წერს რაღაცეებს, მე მისიჩი გადაწყვეტს ჯიშიოდა. აჰა. თავის თავს მაინც ეს პატემი მაგარა რომ ნახავ მაშინ სულად ექნება უბრალოდ. ეგ რა არის? თბილისის ფორუმი არის ესეთი, გაგიგია შენ? თბილისის ფორუმია, სოციალური ქსელი. აი მანდარიან ესეთი მოცრილი ხალხი და მერე მანდდებენ ხოლმე. აი თუ შენ ტელეფონზე ესაუბრი ან თუ ინტერნეტით ესაუბრი, ამას იწერენ მერე. და ამას მერე დებენ იქ. შემდეგ Facebook-ზე დებენ, შემდეგ YouTube-ზე დებენ და ვითომ ამას ესე გეძახიან. ну гадаობას ეძახიან რა, ტროლვას ეძახიან თუ ტროლას ეძახიან, ერთი მაგათი ტროლა დედავატირე მე რა. ამიტომ თქვენ თუ Skype-ში იყავით ან ხო ან Viber-ზე იყავით, ამას ყველა ვარიანტში ჩაიწერდა ეგ და გამოგიქვეყნებთ ეხლა თქვენ მაგას ადმე. ამიტომ ყურადღებით იყავით რა. გონი ქუთაისელია, კი, არ ვიცი რა, მაგრამ თბილისის ფორუმის წევრი არის და შეგვიძლია თბილისის ფორუმში, ხო? მე რა ზუსტად არ ვიცი იმ განყოფილებას რა ქვია, რა ქვია იმ განყოფილებას? უსათაური ქვია, აი შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ, ერთი შარლოტა ყავს რა. ცოტა იმნაირი არის შარლოტა. პიდარასტია რა მოკლედ რა, სვანერებო გითხრა რა. ხო და მაგის აძმაკაცოა რა, ეგეთი ხალხი ყავთ რა მოკლედ გვერდში რა. ხო, შეგიძლია მოძებნო და იქ ესე იგი შეგიძლია იქ ნუ მიწერო რა მოკლედ. ადულათიპოვე. ოღონდ ჩემი თხოვნა იქნება, არა ერთმანეთს მაინც დასაქნათ, კაცო. ნორმალურად დაელაპარაკოთ. ქართველები ხართ, ახალგაზრდები ხართ, რადგანაც ერთმანეთს შეგეთი ლაპარაკი, კაცო. პატივიეცი ერთმანეთს. ეს არტობეს, ტოვეს და შეშინდა ალბათ რაღაცისად. რა სადაც იყო იქ, აიჭერ რო დაგება ეს ფაქტი არის და ბოდიში თქვენთან. როგორ გეკადრება? არა, თურამე ეს კითხვა გექნებათ ძაღლებთან დაკავშირებით. მე ძაღლების თავშესაფარი მაქვს და დათვების თავშესაფარი მაქვს კიდე, კაცო. თურამე კითხვა გექნებათ, თუ კარგი ძაღლი გინდათ, ხო? შეგიძლიათ მობძანდეთ ჩუქნით თავშესაფრიდან. შეგიძლიათ მოფიდეთ მეტიო. კარგი ენაცვალე, აბა დროებით გაგათიღავთ. ბუქნი, ჩემ ნომერს ნაზიაზრე, ვე. ვიღაც ვიღაცებს. აშე მაიმუნოში. ვირად გაქე ბიჭო, რომ მოგწია რა იქებაში. კაი ბიჭი ხარ მეთქი, კარგი უმორი გაქმედი. ჰა? ჩემ ნომერს რომ მე ხარ, შენ რა გონია რა?
მე ამად გავეკიდებოდი ხა და ნერვებს ავიშლიდი და გადავიდოდი გინებაზე. ოხ, ბუქნი, ბუქნი. რა თქურად კი არ დაგავკი ბუჩქი ხა და ხა მართა ბუჩქივით იქცევი ხოლმე. სანამ. კარგია, ვიხარისოთ ხოლმე ესე ხანახან ხო? უბრალოდ ძიმე საბუშაო დღის შემდეგ რომელი ვარ თავშესაფარში ხო? განუხრომ ჭირდება ხოლმე რაღაცნაირად და მეზო ხარისოთ ხოლმე რა და რატო გაანწარე ეს ბიჭები ესე ბიჭო? ერთხელაც მართლა რომ დაგიპადიეზო ბიჭო შეხედე მეორე კატა კიდე საწყავი თუ არა? აბა კატა. და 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 რაღაცა კიდე კატას გადა. ხო. რო დაგიპადიეზო ნა ბიჭებმა სადმე. აგეშენი აგასო. რატო უკეთებ ესეც ცუცაკნეს და. კარგი, ჩემო კარგი, კითხო თუ არის ზოგადად რაღაცა. პირველი მაისი თუ იცით სამტრედიაშიო? არის რა ეგეთ სოფელია ეგეთ პირველი მაისი? ენტომ. ვაბი, არ გამიგია შემო. დედაჩემს ეწოდინება და მე არ ვიცი. მე სამტრედიაში ვცხოვრობ და მინდა რომ აქ დავეხმარო ქუჩის ძაღლებს. უმოწყალოდ ექცევიან, მეწოდებიან, მაგრამ არავინა ისეთი ადამიანი რომ დააფინანსოს სამტრედიაში თავშესაფარი, თორედ დიდი სიამოვნებით გავისდებოდი ამ საქმეს. ძალიან კარგი, ჩემო კარგო, მაგრამ ჩვენ ვეხმარებით სამტრედიიდანაც ქუთაისიდანაც ბევრი ტრავმირებული ძაღლი წამოგვიყვანე, გაგიკეთებია ოპერაცია. ან გამოგზავნოში დავხმარები ვარ და ჩვენი ნომერი ხო იცით 595 63 36 36 და ასევე ჩემი პირადი ნომერი არის 599 611 68 და დაგვირეკეთ თუ რემე პრობლემა იქნება ამასთან დაკავშირებით. რა შეიძლება თავშესაფარს მეკითხათ, მე თავშესაფარს სამწუხაროდ ვერ გავაკეთებ. მაგდენი ფული არ მაქვს, რომ კონდეს კიდე დამატებით შემოსავალი. ხო, ამ ფული დიდი შეუნებელი გავაკეთებდი რა. და ბატონ თამაზს ძალიან დიდ პატივს გცემთ, წაიკითხე რა გთხოვა და რა ქვია დედა თქვენს ბატონ თამაზზე. შემ დედას ქვია ია ქალბატონი, ია ჯოგრიძია გოარად. ჯილელი რა? ჯილელი აქ ხარო და? აქაო, რა აქ? ეს ნიშნავს რა ვიცი მე. გავუცხებოდი. ვიღაცა ფორუმერი მაიმუნებს ეტყობა ჯილელი კაცა, დაჯილელი. ჯილელი კი არა, სურენამ გაუკეთა ჩემმა ექიმა, პროქტოლოგიური პატარა ესე იგი ქირურგიული ოპერაცია შალუტას და ეტყობა. ბუგრი რატო მეცი ჩემი ნომერი? გაგაცოდა. რატო? ფიხო, დამეგობრდით. აი ბიჭი, ხალხი წარმოში. რა ნომერზე დაგირეკოთო? რო ნომერს გიოთ 595 63 36 36 დაგირეკოთ ეს ნომერი, მაგრამ ეხლა უნდა გადავიდე ჩემო ძვირფასებო თავშესაფარში და დათები და ძაღლები გმოდებია. დიახ, ალო. დიახ, დიახ. ის ეხლა მართლა ბუქნი შენახარ, გეო მგონია. ახლა მომწერა მე გადავიო ცხანო ძაღლს გაჩუქებოდა რაღაცა ეგეთ გიყვარიო და ბუქნი. არა, გემოცვალე, არა, ჩემო კარგო. მე თამაზი ვარ მე თელის მარაშვილი. როგორ გითხოს ხანერათ? მე თამაზი ვარ. არა ვარ ბუქნი მარაზონია. თამაზი ელის მარაშვილი ვარ. აი თუ შეხვალ ეხლა შე Facebook-ი გააქვს? აი შედი და პირდაპირ ლაივში ვარ მე ხა, მივედი თავშესაფარში, დამინახავ თავის შენ გელაპარაკები, შენი ხმაც ისმის აქ და დაინახავ რომ თამაზი ვარ ელის ბარაშვილი რა. აბა შეხანერა როგორ გითხრა? გაატყვილებს, გაატყვილებს. და მოვედი თუ გამოვედი. შედი Facebook-ზე, შედი გასა რომ დაარწმუნდე, რატო უნდა ქონდეს ეჩვი. შედი Facebook-ზე რა. ნუ გიყურებს, ნუ ახლა მაგათ მეტი საქმე არ აქვს, აიგრე მაიმუნობა. შეიძლება თვითონ ბუქნის არ არის, არ ამგონია ბუქნის მოეწონოს ვიღაცა სხვა აქციებს ბუქნის სახელით რა. ბუქნი ვარ მარაზონიო ალბათ ქცეს, იმიტომ რომ ეგ ვიცი ხო მე რომ გავიგე რომ ეგ რაღაცებს მაიმუნობდა და წერდა ჩემზე, მე დავეკონტაქტე და ბოდიშიც მომიხადა და აღარ ვიზავო მითხრა ამ საქმეს აღარ გავაკეთებოდ, იმიტომ გეუბნები რა. შეიძლება სხვა აქციებს მეთქი, სხვა მაგის სახელით, იმიტომ გეუბნები რა. სურათზე როგორი აქვს? აი რო გიწერება, იწერება Facebook-ზე. სურათი დევს მაგისი? მაგ ბიჭის? კი. აბა ამიწერე როგორი არის სურათი? აი, ჩატარე შემდეგ იგებს სური ასვე უკნე მაღაზიაში და იპოვიტეკდება. არა, ვიცი კაცო მე, მაგას მიწერ-მოწერა მაგ მაგასთან, მიწერ დღესაც მომწერა რაღაცა. რაღაცა ინტერესებდა მაგის. მაგას ხავს პიდარასის მაგაცები რა? ერთი შარლოტა არის.
ესე ზერმეთ სახელი და მეორე არის ენჩემ აიშვერა. ესეთი. და მურთაზე გოყავს კიდე რა, ესეთი საზმაგაცო. პირადად მართა გეუნე, პირადასტები არიან ხო და. რაღაცები გაუგზავნე, რაღაცა ცოტა ესეთ სათამაშო რა, პირადასტები რო თამაშობენ ხოლმე და მერე ქირურგიული ჩარევა დაჭირა, დავეხმარე მოკლედ რა. ხო და დამიწმაგასთან მერე მითხრა შეეძევ აღარაფერს აღარ გავაკეთებდო ცუცო, მაგრამ რა ვიცი, მაგრამ ნახოთ რამდენად შეასრულებენ სიტყვას, ახლა ვერ გეტყვი რა. ხო და სურათზე როგორი სურათი უდებს, იცი, სიმპათიური ბიჭი არის, შავთვიანი, ცოტა დატალღული თმები აქვს რა. სკამზე ზის, აი ესეთი სურათი უდებს. ეგა ეგარი ხო? მაშინ ეკოფილე მაიმუნი ეგ და რატო მაიმუნოს კიდე ბიჭო? სხვაგანაც ეს და მეღადრება ემის დედა მოვთხარ. აი, ზაეგრე აკეთებს ალბათ. ხო, ეხლა რა არის ის პირდაპირ ლაივში ვარ და ცოტა უხერხულია რომ იგინები შეიძლება. ვინეს ბავშვი გიყურებდეს და უხერხულია რა. შეიძლება ლაივში მის მესაკოთ და მოისმინოს აკვარაუნა ბაიდა. ბიჭო, ხო გითხარი, მაგაც ხავს პიდარასის მაგაცები და მაგათაც ეგუნდათ რა, იმიტომ აკეთებენ რომ სიამოვნებთ რა მერე რა. გაიგე? შენ სადაური ხარ? სვანი ხარ ახალ კილოზე გეტყობა სვანია, აი ხო კითხულობენ და ლაიბში წერენ. კაი კაცი ხარ, კარგი. სხვადასხვის სვანეთში მე რამოდენიმე ძაღლი ვყავს გაჩუქებული თავშესაფრიდან. ძალიან მაგარი ძაღლები ვყავს გაჩუქებული რა. ხო და ერთხელ მინდა რომ მაკეთ ჩამოვიდე, მაკეთ რომ მოხვდები. სხვადასხვის არა ვარ სვანეთში ნამყოფი და ჩემი სირცხვილია, მაინტერესებს სვანეთი ძალიან რა. ხო და მინდა რომ წელს ჩამოვიდე და მოვინახულო თანამ ძაღლებსაც ვნახავდა თან ბაქაურობასაც დავათვალე. სხვადასხვის მეგობრების ბევრი ვყავს სვანები, მაგრამ აი ჩემი მინუსია არა ვარ სვანეთში ნამყოფი რა. ჯერ არა. კარგი გენაცვალე, კაი წავედი, თუ რამე კითხვა გეკნება დამერეკე მე. რაბა დროებით კარგად იყავ. ახალმის. ბუქრე, თუ ის ბუჩკი, მოვაიმუნო ფეხა, რაგინა, თავხელაგა ზატო მას რაგე. ხო ხედავ ზაღლები რა დღეში არის და ჭკიდას როგორ მელოდება, ჭკიდა მოდი აქ ჭკიდა. მომა საქედა გადავ, რანიგო? ნო. აი ხო ხედავ ჩემო კარგო მაყურებლებო. მე რა გუშე ვარწირებო და მეგო ამგაროს ხედავ. იდა ისაღები, მოდი, გუშა მოდი. აი დახამ. ციგარეტა მას მერე მას თვითონ სამება რა ვიცი. მოდი. ეცეთია თუ ორი? რა? მე ხარ ხარ იწო. ინფორმაცი. ლაბრადორი. იგი მოდი რა თან ლაბრადორი. კი, ლაბრადორი არის თავშეს. ლაბრადორი ბევრი ყავს თავშესაფერში. არაფერს კაცო ის ბანდება. ანიკო მე უნდა წავიდე დაუშვები, თუნდაც ხანი ქონდეს ახლა ზამებს დაუყო ჯერაკენა ნიკოლას. თუ რამე კითხვა აქვს. აი მოკლედ დამედო და მეთქვა ჩემო ძირფასება. ფორმის ხალხი ხო ესეთი მოცრილი არის და მე ესე იგი ვიღაც ვიღაცებს ხო? და მათ შორის ავგაროზას. კითხები უჩდება რომ პასუხს რატოცემ, პასუხს ყველას გავცემ ჩემო კაგო. აი ვინც ესე ხელს შეგვიშლის და აი ესეთ უსაქმრო და მაიმუნი იქნება, ხო ყველას გავცემ პასუხს რა. რა წესი ხო? თავში საფარის ნომერს, აი ამ ნომერს, ხელი ხაზის ნომერს თუ აზგებთ ესე იგი. აა ვიღაც ვიღაცებს. დიახ, დიახ. პიტი ყავს ორი წლის. გამარჯობა გენაცვალე, მე თავში საფარში მოვედი, უნდა შევიდე უკვე, გადავიდე მანქანიდან, ძალებთან უნდა შევიდე და მითხარი ცოტა საფათ. დიახ. მე კიდევ ვუყურებ კერეკს და ის ხეი თუ ხარ. ესე იგი თქვენ ძაღს უკვირდა მეზობლის ძაღლმა, ხო თუ სწორად გავიგე? ხო, აი ეგრე. და რისი გეშინია, თქვენ გეშინიათ რომ რაიმე დავადება ხომ არ გადავა ამ კმენიდან თქვენ ძაღზე? არაფერი არ არის საშიში, ნუ გეშინიათ ჩემო კარგო, თუ თქვენ ცობზე გაქვთ ესე იგი, მე შემიძლია თამამად გითხრათ რომ
სახში ესე იგი სოფიანი ძაღლი იმ თქვენ მეზობელს არ ეყოლებოდა ელემენტარული მიზეზით, რომ საქართველოში სოფი არ დაფიქსირებულა მინიმუმ 50 წელია. ეს სოფის მაფია შეგნებულად ავრცელებს აი ამას, რომ აი სოფი და მიდით და ნემსი გაიკეთე და ასე შემდეგ რა. წნარად იყავით, ნუ გეშინია დროათი. მე მაინც იმი გავუშავე პერეკისი და ჩემი სპრეი როა ძაღლები. არ არის, ჩემი სპრეი არ ვარგა, დაუმუშავეთ მარტო. პერეკისი და ლევო მიკოლის მალამოწაუსი ჭირლობაზე რა. ჩემი სპრეი არ უნდა, იმიტომ რომ ჭირლების დროს ჩემი სპრეის გამოყენება არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. თუ არადა შეგიძლიათ, ესე იგი ახლოს თქვენი მისამართი მითხარით, სათხარ და გირჩევთ, რომ ელეთექიმთა მეიყვანოთ. მოსკოვის გამზირეთ ხო, თქვენ შეგიძლიათ მოიყვანოთ ჩვენთან აქ კაიროს ქუჩა 26 ნომერში, თავშესაფარში. დილის 10 საათიდან 6 საათამდე ექიმი არის ჩემი აქ. მე მე საღამოს მეორე ექიმია სურენა ქვია. ხოდა ჯობიან რომ ესე იგი დღის საათებში მოხვიდეთ, 6 საათამდე მოხვიდეთ. ნათია ექიმს, ნათია ექიმი მყავს, ის ნახავს და აუმუშავებს შეიძლება. ჯერ არ გამოუშავ ბაძი დაიცადე. ხო, სურენას უფრო ესე იგი საქვს, რა ქვია. თვითნებური თვითნასწავლი ექიმი არის რა. ხო, ამიტომ ჯობია ნათია ექიმს მოხვიდეთ. კარგით. გაიხარეთ. ძოებით, ნახვამდის. თამაზ მაქსვანს მოგიყვან რა თავშესაფარში და როკოსან შეუშვი ერთი ღამით და წყნარდება ძალიან აფორიაქებული იყო. ბუქნი წერება? ბუქნი რატო მაიმუნო გენას? აფორიაქებული კი არა, გემუქნება. გემუქნება, ხო იცი მე შეგვიგო. ხო, ხო ის როგორ მიყვახარ ბუქნი? დაიბიჭი ხარ შენ და იუმორის კარგი გქონდა შეხოთაშორის. ნუ გავ, ნუ აგიჭებ ეს ხალხს, კაცო, ყველა ჩემერი კი არ არის. ხო ხედავ როგორ ადვილად გამოდიან, ხო წყობილები და შენ გაიბიჭიხო, შენ გაიბიჭიხო, შარლოტას გაიბიჭია, რომ არ უყვარდეს ეს ვიბრატორები, გაიბიჭია შარლოტას, მაგრამ არ უყვარდა რა ქნა ეს. ჰასკიზე კითხე, რა ხდება, როგორ არისო ჰასკიო? რომელი ჰასკი? ჰასკი ჩვენ გვყავს ანიკო, აქვს სამი, ის ორი წლის ჰასკი, რომელიც გადის მკურნალობას იმაშის ლეიშმანიოზე, სანამ ლეიშმანიოზე ესე იგი არ მორჩება მკურნალობა, მისი გაჩუქება საზრიანად. 21-დღიანი კურსი უნდა ჩაუტაროთ ლეიშმანიოზის წინა სამკურნალო. და მანამდე ესე იგი სანამ დავიწყებდით გულკანტინის გაკეთებას, ეს არის ლეიშმანიოზის სამკურნალო პრეპარატი. მანამდე ესე იგი 10 დღე მინიმუმ ჭირდება იმისთვის, რომ ღვიძლი მოუძლიერო, თორე დაეშლება ღვიძლი და მოკვდება თავი. ამიტომ ჯერ ლეიშმანიოზის მკურნალობა არ დაგვიწყე, ჯერ ხდება ძაღლის მოძლიერება, მისი იმუნიტეტის ამაღლება და 8 მაისიდან უკვე დავიწყებთ ლეიშმანიოზის საწინააღმდეგო პრეპარატის გულკანტინის გაკეთებას. აუზე დღეში მედია ყველაფერი კარგად დამთავრდება და მე გავაჩერდეთ რა. მანამდე ხო ყავს კიდე ორი ჰასკი ყავს კაცო. ისაც ახალგაზრდა ერთი ორი წლის ჩვენიერი ძაღლია, ოღონდ ცოტა კისერი აქვს მოღრიცილი. ვირუსული ინფექციამ დაუტოვა ეს პრობლემა და მეორე 7 წლის ახალციხელი ალიკოქია. მოვძანდი და გაჩუქეთ. კარგიანო, მე ხა უნდა გადავიდე შენ თუ გინდა სანამ ძალას აქ ფოს დაუყრია. თუ რამე კითხები შენ თუ გაიცი პასუხი და მე დაემშვიდე. აჰა. პირადში ცოტა ხანში ვნახავთ, ახლა ვერავინ ვერ ნახავს და ცოტა ხანში გიპასუხებთ. ნახვამდის. გამოგზავნით ვერა. ნახვამდის.